მოკლედ ადამს შეთის გაჩენის მერე ეხოლა გოგოები, მანამდე როგორც ჩანს მარტო აბელი და კაინი იყო, მაგრამ წერია რომ კაინმა შეთის გაჩენამდე გადახვეცეთ ნოდის ქვეყანაში რო გადაიხვეცა, თავისი დედაკაცი შეიწყო. ეს ნოდის ქვეყანა სად იყო და რომელი ქალი ყავდა კაინს ძოლად? გამოდის რომ დედამიწაზე მარტო ადამი დევა არ იყვნენ? ბიბლიაში ვკითხოთ რომ კაინმა დედაკაცი შეიწყო ნოდის ქვეყანაში გადახვეცის მერე და არა მანამდე. მანამდე რომ ყოლოდა ცოლი ხომ არ დაილოდებოდა ნოდის ქვეყანაში გადახვეცას, რომ ცოდა ნაწოლილი ხო? და არც ის წერია რომ თან წაიყვანა იქ ცოლი. გამოდის რომ ადამ და ევას გარდა დედამიწაზე არსებობდნენ სხვა ერებიც. დაბადების მეოთხე თავის მეჩვენე მოხშ ვკითხოთ, კაინმა შეიცნო თავის დედაკაცი, დაურსულდა ქალი და შვა ენოქი. გააშენა კაინმა ქალაქი და უწოდა ქალაქს შვილის სახელი ენოქი. დააკვირდით ბიბლიის პირველი წიგნის დაბადების პირველ თავს. დაბადების პირველი თავის 27 თავში 27 მოხშ ვკითხოთ, შექმნა ღმერთმა კაცი თავის ხატად შექმნა იგი, მამაკაცსა და დედაკაცსა შექმნა ისინი. აქ დავიგეთ რომ სანამ უფალი ქმნის ადამს, მანამდე ქმნის კაცებს და ქალებს დედამიწაზე, ხოლო დაბადების პირველ თავში აღწერილია ედემის ბაღის გაშენება, რაც მანამდე დაბადების მეორე თავში აღწერილია ედემის ბაღის გაშენება, რაც მანამდე არ იყო დედამიწაზე და არც ადამი არ იყო. დაბადების მეორე თავში მეორე მეათე მოხლებში კითხულობ, ჯერ კიდევ მინდვრის ბუჩქიც არ იყო დედამიწაზე, ერთი ღერი ბალახიც არ იყო აღმოცენებული, რადგან არ უწმებია უფალს ღმერთს დედამიწაზე და კაცი ადამი არ იყო, რომ მიწა დაიმუშავებინა. ორთქლი ადიოდა მიწაზე და რწყავდა მიწის პირს. გამოსახა უფალმა ღმერთმა ადამი კაცი მიწის პირსაგან და შთაბერა მის ნესტოებს სიცოცხლის უნდა და იქცა ადამი ცოცხალ არსებად. აქ წერია, რომ ჯერ ბალახი არ იყო, მინდვრის ბუჩქიც არ იყო დედამიწაზეო, ერთი ღილი ბარახიც არ იყო აღმოცენებულიო. როდესაც ვიცით, რომ ჩვენ სამყარო ღმერთმა შექმნა და როდესაც შექმნა ყველაფერი, მერე გაჩნდა კაცი და ადამიანები. აქ წერია, რომ ჯერ არაფერი არ იყო გაჩენილი, როდესაც უკვე კაცი გააჩენა. არ არის პარადოქსი? და შტაბერა მის ნესტოებს სიცოცხლის უნდა და იქც ადამი ცოცხალ არსებად. აქ პარადოქსი კი არ არის, ნახე უყურე. ანუ აქ წერია, რომ ადამამდე იყო სხვა ხალხი, ხოლო ადამს განსაკუთრებულად ქმნის ედემის ბაღში. და მანამდე ადამიანები რომ იყო დედამიწაზე, ისინი იქამდე არ იყო ედემის ბაღში. ეს მის არც ისინი არ იყო ედემის ბაღში. კონკრეტულ პიროვნებას ადამზე აქვს საუბარი, რომელიც გამორჩეულად ქმნის ერთ პიროვნულად ერთ ადამიანს და ავალებს რაღაცა მისიას, რომ არ შეგასუნჯოს სამოთხეში ის ხილის ხე. და არა ყველა ადამიანს, რომელიც მანამდე არსებობდა. პირველი თავის 27 მოხში ვკითხოთ, აქ მრავლობიჩი ამბობს, ანუ დედამიწა მარტო ადამიანისა და ევასათვის არ იყო შექმნილი და მანამდე იყვნენ ხალხი, სანამ უფალი ედემის ბაღს შექმნა. ხოლო შემდეგ მეორე თავში ამბობს, რომ არც ბალახი არ იყო და არც კაცი, რომ მიწა დაემუშავებინა. რადგან არ ეწვიმაო, ანუ გამოდის რომ იწვიმა იმან აღმოაცინა ბალახი? აბა როგორ ამბობენ რომ წარმოდა ეწვიმა არ იყო? ანუ ახო წერია რომ არ ეწვიმაო, სანამ რომ ბალახი აღმოცენებული იყო, გამოდის რომ იწვიმა მერე აღმოაცინა ბალახი, ხო? და ესენი ამბობენ რომ წარმოდა ეწვიმა არ იყო. წარმოიდგინე რა, როგორ რაღაცებს საიდან მოხდეს მტკიცებულებები, მე ჩემამდე არ მოძებნა ბიბლიას სხვა რაღაცას ლაპარაკობს. აი კიდევ ერთი რამე არის, აი კომენტარებში მომწერეს რაღაცები. ადამის ძეებიდან ნახსენებია მხოლოდ აბელი და კაინი. კაინმა მოკლა თავის ძმა პირველი კაცი, რომელიც შვა კაინმა, შვა ევამ, კაინი პირველი ძმის კვლელი დაიბადა. შემდეგ აბელის ნაცვლად შეძინეს შეთი, რომელიც ცოცხალ ღმერთის სახელს მოუხმობდა. როგორ გონიათ მარტო სამი შვილი ყავდათ ადამს და ევას? მოკლული აბელი, შეთი და კაინი? სხვა შვილების სახელები თუ იცით ვინმე, ან იქნებ არ ყავდათ? დღეს საშუალოდ 70 წელი ცოცხლობს კაცი და ზოგს 5 და 9 შვილი ჩაოლებრი ყავთ. ბიბლია ის წიგნი არის, რომ ვინმეს ოჯახური მდგომარეობა დაცულებით გადმოგცეს და ვის რამდენი შვილი ყავდა. ეხა უყურე, როგორც წინამდგომარეობაში მოდის ეს გიორგი გოგიშვილი საკუთარ თავთან. ესე იგი ბიბლია ის წიგნი არ არისო, რომ ვიღაც ოჯახური მდგომარეობა დაცულებით გადმოგცეს და ვის რამდენი შვილი ყავდა, როდესაც ნეშტა წიგნები სავსეა გენეალოგიებით. და ყველა დეტალურად აქვს ჩამოწერილი, ვის რა შვილი ყავდა და რა სახელები ერქვათ. გოგოების სახელებიც არის სხვადასხვა და ქალების სახელებიც არის ბიბლიაში მოხსენებული. და რა საჭირო იყო მაშინ, თუ სახელები არ აქვს და ბიბლია დეტალურად არ თვლის საჭიროთ ოჯახური მდგომარეობა და სახელები ჩამოთვლოს, მაშინ რა არ მათეს გენეალოგია მიხსენებს. და როგორ წინამდგომარეობაში მოდიან, ხედავ, არიციან რას ლაპარაკობს ჯურის, როგორც პავლე ამბობს, ჯურის მოძღვრებას წადიათო, მაგრამ არც ისეს ინდრასაც გადაგებენ და არც ისეს არც ის არასმით რასაც მტკიცებენ. საიდან იღებენ ამ არგუმენტებს?
გავავრცელე დასამუშავებელ აქ აქცენტია დასამუშავებელ ჭეშმარიტ მოწმენდამის და რელიგიურ ადამიანს ორი კატეგორია წარმოჩენილი. სამშობლოში დაიბადებოდა არ შეიძლება რომ გოგოები წყლოდა და რომ ყოლოდა გოგოები ამას რა ბიბლია გამოტოვებდა და არ დაწერდა და საკმაოდ მაგაში რომ არ ყავდა გოგოები. იმიტომ რომ ნოდის ქვეყანაში წავიდა დედაკაცი მერე შეიძლება არ დაელოდებოდა მაშინ. აი და რამე დაწერდნო თან წაიყვანა თავისი ძული ნოდის ქვეყანაში. ასე არ არის? მაგრამ ასე კი არ წერია უყურე ნოდის ქვეყანაში რომ წავიდა კაენი. მერე გააჩინა ანუ მერე დაავსვა და შვაენოკი. მანამდე არ წერია. ესე იგი გამოდის რომ ნოდის ქვეყანაში ადამიანებს გარდაიყვნა სხვა ხალხიც, რომლიდანაც მოიყვანა ერთ-ერთი ქალი და ჩოლობრა დაავსვა რა. რაში დაჭირდებოდა ლოდინი ამხსენი გადასახლების მერე შეეცნო თავისი ძული, ხო? კაენს. აი ლოგიკური ფილოსოფია რო ვიმჯოროთ ესე გამოდის. რაც ანალოგიურად ეწინააღმდეგება ამის მოსაზრებას ხო? შეთის დაბადების შემდეგ კიდევ ვიცი სხვა დამა 800 წელი და შუა ძეინ დასულ. ეს გასაგებია მეხუთე თავში წერია, მაგრამ აქ წერია რომ დაბადების შემდეგ და არა დაბადებამდე. ჩვენ ვიცით რომ შეთის დაბადებამდე გადაიხოცა კაენი ნოდის ქვეყანაში. და თუ არ არსებობდნენ ადამიანის დევას გარდა სხვა ხალხი, მაშინ ამიხსენი რა არის ნოდის ქვეყანა. ხო? აი ეგეთი ურთიერთ პარადოქსები არის ბიბლიური. ურთიერთ გამომრიცხავ რაღაცებს პარადოქსებიც არის, შეიძლება ცხოვრებისეული რაღაცაცა იყოს, შეიძლება არაცხოვრებისეული რაღაცაცა იყოს. და ეს ორი ურთიერთ გამომრიცხავ რაღაც ადამიანის შინაგანში დევს. და ბიბლია ზუსტადაც გადმოსცემს იმ რაღაცას, რაც ადამიანის შინაგანში დევს. ურთიერთ გამომრიცხავ რაღაცა. ისიც ქცურს, მაგრამ იმის საწინააღმდეგო ქცურს. აი მარქსიზმი იყო ეგეთი რაღაცა, ხო? ისიც მართალია, ტყუილის მართალია, ყველაფერი მართალია, არა, შენც მართალი ხარ, მაგრამ ისიც მართალია და როგორ შეიძლება იყოს ორივე მართალი, როდესაც ურთიერთ საწინააღმდეგო არის, ხო? რა არის ეს ვერ ხდები უბრალოდ, ხო? ალბათ ვინცაც კივინს კითხულობს ბიბლიას, ძალიან ბევრი წინააღმდეგობას აღმოაჩენს და პარადოქსებს. თუნდაც ის რომ ღმერთი არ ითხოვს არანაირ სხვებს შეწირვას, წინასამეთყველებაში წერია რომ მე თქვენთვის სხვები არ მომითხოვიაო. არც ახსოვნებს სხვები, არც ვაცები, არც არაფერი ფსალმები და მთელი ამოსის წიგნი მაგაზია და გადავხედოთ ჯუს. ეუბნება წიგნს და პიტა პიცერია რომ ღმერთი პიდა პირავარებს. რომ ამ ადამიანცობის გამო მამალი მომწიე, შემომწიე, ვერძი შემომწიე, დაკალეთ იმაზე, აი რაღაცა ტრადიციები რომლებიც ღმერთს არ შეუქმნია, რატომ უნდა მივაწეროთ ღმერთს თუ არ არის ეს დაწერილი ადამიანის მიერ, ხო? გამორიცხულია ეს ღმერთს ეთქვა და მე რა ეთქვა რომ არა ის მე არ მითქვია. ღმერთი არ არის ადამიანი, რომ ერთს ამბობდეს და მე გადათქვამდეს. ანუ გამოდის რომ ბიბლია არ არის მარტო რაღაცა წიგნები ღვთისმსულიერ, მთლიანი წიგნები არ არის ღვთისმსულიერ. რაღაცა წიგნები არის ღვთისმსულიერ, რომელიც მართლა რეალურად ეხება ღვთისმსულს და რაღაცა წიგნები არის, რომელიც მართლა არ დაუწერია მოსეს და დაწერეს ადამიანებმა. იმ დროინდელ მოხდომთავრებმა და მოხდომებმა და მე დაარქვეს რომ ეს ღვთისმსულთაი დაწერილი. როგორც დღეს მაგალითად არსებობს 4 თავი, რომელიც დღეს სარგებლობენ, მაგრამ ეს 4 თავი არ არის დაწერილი სულიწმინდის მიერ. იმიტომ რომ სულიწმინდის მიერ რო იწერებოდეს სახარებები, რომელიც ჩამოთვლია, ხო, ეს 4 თავი ურთიერთ გამომრიცხავი არ იქნებოდა, იქ ურთიერთ საწინააღმდეგო რაღაცები არ ეწერებოდა, ხო? მათი ამოსო იოსები ერქვაო, ისო ხორცელი ძმას იესოსიო, ხოლო ლუკა და დანარჩენი ისინი ამ ყველა ამოსო იოსი ერქვა. ახლა იოსები და იოსე. სახელებში შეცდომა აქვს დაშვებული თუ რა აქვს დაშვებული? როგორ შეიძლება ღვთისმსული ადამიანი თუ წერს იმ წერილს, იყოს შეცდომა დაშვებული, ხო? ღმერთში შეცდომა არ არსებობს. და თუ შეცდომა არ არსებობს, გამოდის რომ ეს ვიღაცის მე არის გაყალბებული, ხო, არანაირი 4 თავი მიამჭიდები იმისათვის, რომ ქრისტე გვირწმუნო. არსებობს ეპისტოლეები, არსებობს ფსალმები და წინასამეთყველები, რომლებიც მიმითითებენ, რომ ეს ჯული, რომელიც იყო მოცემული მოსეს მიერ, ეს შექმნეს მოდემთავრებმა და იმასეს თავებმა, რომლებიც მოსემ დაადგინა ვიღაცამ ღვთის, რა ქვია, ღვთის პირი, ხო? იქ ხო სანამ მოსეს საფუძველებას დაარსებდა ღვთობა არსებობდა მანამდე ადამიანური წარმოსახვებით, ხო? აი მოსეს ცოლის სიმამრი იყო, ანუ მოსეს სიმამრი იყო ღდელი. სახელი და მოუსტა უბრალოდ სეფურას мама იყო რა, სეფურა იყო მოსეს ცოლს. აი მაგისი მამამისი იყო წარმართი მღდელი. და იმან უთხრა რომ აიო დაადგინო ასისტავები და ასისტავებიო და იმან განკაგული ყველაფერი. და ჯერეთი რა შეჭirdება რჯული მართალ ადამიანს, ხო? აი კანონი რა შეჭirdება მე, თუკი მე იმის გამკეთებელი არ ვარ. მოსეს მეუბნები არ გააკეთო, ეს ესე იგი მე შეურწყოს მაგანი რომ გამკეთებელი ვარ. და მოსეს საერთოდ არ ჯული. არც ისრაელი არ სარჭდებოდა ჯული. აბა რატომ მოსეს ღმერთმა ჯული თუ იქამდე წარსებობდა ცოდა ჯულამდეც, ხო? აი ნახე გავაგრძელოთ კიდე რამ ხელა წინააღმდეგობებში, წინააღმდეგობებში მოდის ერთმანეთთან ეს ბიბლიური წიგნები. თუმცა ჩვენ გონება მოგცა ღმერთმა რომ გავაჩვით რა ღვთის სულიერი მართლა და რა არის ვიღაც ადამიანის მიერ შეთხსი, შეთითხმები და შეთხსული.
ბიბლიაში წინააღმდეგობა არ არსებობს ეს კაცი ამბობს ახლა. თუ რამეს ვერ ვიგებ, პრობლემა ჩვენს თავებში და არა საფრთხო წერილში. წარმოიგინე უკვე რა სამბობს ესე იგი. პრობლემა ჩვენს თავებში და არა საფრთხო წერილში. პრობლემა ჩვენს თავებში როგორ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ მოგვცე გამოძიების უნარი ღმერთმა, რომ გავიგოთ ვინ გვატყობს და ვინ არ გვატყობს. კაცო, იქ თუ წერია რომ 40 წელი მე თქვენთვის ხოლმე არ მომითხოვიაო. აბა ჯურის, ჯურში საიდან არის? ვინ თხოვს, რომელი უფალი თხოვს? შეიძლება ყველაფერი ავიღო მე ხო და მივაწერო ხმე ერთს. იცი რა, აი გიორგის სახარება თქვა. აი უფო იესო მესა თქვა და რეალურად გიორგი არ იცნობს იესო ქრისტეს. აი თქვა ლუკას სახარება, მარკოზის სახარება. ეს ორი ადამიანი რეალურად არ იცნობდნენ იესოს. ეს ცხოვრებაში არ უნახავთ არც იესოს და არც დაძდებდნენ იესოს. და საიდან დაწერეს ეს ინფორმაცია? იესო მეს თქვა, იესო მეს გააკეთა, იესო აკეთა იქ წავიდა. ვინ ნახა ეს? რომელი სულითა დაიწერა? ლუკას რომელი სულითა მოელანდა იესო რას აკეთებდა? ამიტომ ეს არის ყალბი მეგობრებო, აი გაყალბებულია ჩვეულებრივად. მე ვერავი ხო ყვა ამას, თუმცა არის რაღაცა კონკრეტული მუხლები, რომელთაც მე საგებლობ და მეორები ხომ ეს რაღაცას თუ ყალბი არ თო არ თო ხელმძღვანელობ. მე იმიტომ ხელმძღვანელობ, რომ იქიდან მაგ კონკრეტული მუხლები ამოღებული და შედარებული, რომ შემდეგ ერთმანეთში გავაანალიზო და რაც ღვთის სულიერი ანუ ჯდება იმ კონტექსტებში, რასაც ემოწმება მოციქულ და წერილები, იმას ვიღებ და რაც არ ემოწმება, იმას ვერ მივიღებ. ბევრი რაღაც არ ემოწმება. აი მაგალ მათეს გენეალოგია არის მათემატიკური სასწაული საერთოდ. კაცი 14 თაობას ანგარიშობს ბაბილონის ტყვეობამდე დავითიდან. როდესაც ნეშტატეგნებში 19 თაობა. აი ამაზე პასუხები არც თეოფილე მალაქიას აქვს, არც არავის არ აქვს, იმიტომ რომ ამაზე პასუხები არ არსებობს. ტყუილზე რა პასუხობენ? ტყუილი ტყუილი, ხო? ანუ გააპარავო და თქვა რომ არა, ბიბლია არ არის წინააღმდეგობა. ბიბლიაში აკიდეურად თქვა რომ აი რაღაც თავი უნდა დაიდებილო. ფაქტის სახეზე უამრავი წინააღმდეგობები არის. ფაქტის სახეზე არის რა. ეხლა ნახე კიდე რა ხდება. თავდაყირადში ეხლა უყურე ეს მეორება. თუ ადამიანი შექმნამდე კიდე სხვა ხალხი იყო, მაშინ თავდაყირადება ყველაფერი ეს და ეს ციგნი ციცრუე ყოფილიყო. რა თქმა უნდა, ციცრუე არ ყოფილა, იმიტომ რომ იქ წელია გარკვეული პავლემოციუნა აქვს ესეთ რაღაცას. ერთი კაცის მეშვეობით ეს ცოდვა, რომელიც ადამიანმა ჩაიდინა, ხო, იმ 60-ში გადავიდა ყველა კაცობრიობაში. და ეს მიმტკიცებს, რომ ადამიანში გამრავლდაო კაცობრიობა. თუ ადამიანში გამრავლდა, გამოდისო ინცესტით გამრავლებული კაცობრიობა, რაც არ არის ჩემს იმაში არ ჟდება რა. იმიტომ რომ ღმერთი, რომელიც სუფთაა და წმინდა თქმის ადამიანს და ეუბნება, რომ იმრავლეთ ასეთ ქვეყანა, მე არ ეტყვის, რომ იცი რა, წადი და შენ დასთან დაწექი. იმას გაუჩენს თავის შემწეს, როგორც ადამიანს გაუჩენს თავის შემწეს, ხო? არ დაສჭირდებოდათ ახლა კაცობრიობის გასამრავლებლად დაძმას ერთმანეთთან დაწოდო, ხო? ეს გამორიცხული ღმერთი ამას არ დაუშვებდა. შეუკრინდა მას ცოლს, სიტყვით შექმნა ყოველდღე და ეს ადამიანებს შექმნა და ეუბნებოდა, ეტყოდათ, რომ გაამრავლეთ ეს ქვეყანა. ვისთვის ხო აი როგორც კაიმა მოიყვანა და ნოდის ქვეყანაში ვიღაცა დედაკაცს. და ამაზე არც ერთი რელიგიური ლიდერი არ ლაპარაკობს, არც ერთი მღვდელი არ ლაპარაკობს. არა, ინცესტით გამრავლდა კაცობრიობა, ყველაფერში სიბიწე საფეხედავ. ჯერ ერთი აბრაამ საკუთარი დაყავდა ცოლად, რო წერია. მამის მხრიდან მართლა დაიყო, ესე წერია ბიბლიაში. ეს სწორია მე, რომ ინცესტია სისხლის აღრევაა ეს მეგობრებო. და მე ჯული ამას ამბობს, რომ ეს იცი რა, ეს ცოდვა. ესეთ ადამიანებმა მოკვდეს. არ შეიძლება დაძმის ურთიერთობა. და გაიხედა და აბრაამი საკუთარი დაყავს ცოლად. აი არ არის ეს ახალ წინააღმდეგობა. აი გამოუდეს ახლა ის მალაკი და მიპასუხოს ამას. საკუთარი დაყავდა ცოდვა, ეს ჯულამდე ცოდვა თარითოლებოდა. და ფაქტის ახალზე რომ ჯულამდეც იყო ცოდვა, რას ყი არითოლებოდა ცოდვა. აბა ეგვიპტეში იოსების მაგალითზე პოტიფართან რომ პოტიფარის ცოლთან რაღაცა ჩეპე მოუვიდა. არ კლავდნენ იოსებს მაგის გამო? არიჯებოდა მრუშობა სიკვდილით. რას ყია ცოდვამდე ცოდვა არითოლებოდა, რჯულამდე ცოდვა არითოლებოდა. პირიქით, რჯულამდე ცოდვა იყო და ისჯებოდა სიკვდილით. ჩაოლებოდა ეხლა წარმართებში წეგრი არის, ხო? წარმართებს ჯული არ ჭირდებათ, ისინი თავიანთი თავის ჯულები არიან. ასამართებენ და სასამართლოებს აწყობენ ერთმანეთს მიმართ და ხვდებიან, რომ იმანეს დააშავო და გადაუხადო სამართლად. ამისთვის მე ჯული არ ჭირდება. ეს შეგანად უკვე დევს ჩემში, გამიგე? როგორც მოექცენ სხვა შეცდება მოექცე მას. ანუ ანალოგიურად უნდა იზღვიოს ის სიმწვავე, რაც მან სხვას გაუკეთა. ეს არის ჯური და სამართა. რაღაც ადამიანს არ ესწავლება და რაღაც წერილობით არ გადმოიცემა, აბა რა არის კონსტიტუცია? კონსტიტუცია არის სიბოროტე. ჯური სიბოროტეა. ჯური წმინდა პავლემოს ქულია. წმინდა იმიტომ რომ ჩვენ გვეუბნება რა არის ცოდვა. მაგრამ რა იქამდე არ ვიცოდით რა არის ჩვენში, აი რა არის ცუდი ჩვენში? აბა ხბორო ჩამოასხეს იქა. ეგ ის უდაბნოში ეს რა
მოსემ რჯულამდე არ გაიგო, არონმა რჯულამდე არ გაიგო, რომ ეს არ იყო მოსაწონი ღვთისთვალში, მაგრამ რა ექნით? ძალით დაიჭირეს, აიძულეს, რომ ხმოსკერები ჩამოეთქვა და ეთქვა არონს, რომ ეს არის ღმერთი, რომელიც გამოგეყვანა ისრაელიერი ეგვიპტიდან. აი ეს ხალხი, კერთაყვანისმელი ხალხი კიდე უკვე ძალიან ის არის. ამის გამო მოეცა რჯული მათ და არა მთლიან ისრაელს. ლევიას არ ჭირდება რჯული. ამიტომ ეს რჯული მე მგონია რომ დაწერილი არა ღვთის მიერ, არამედ ადამიანის მიერ. იმიტომ რომ შეუძლებელი არის ღმერთი გეუბნებოდეს ადამიანს ყველა და მოკვდეს, ძველი ახლოს მოდი სასტიკი და ახალახლოს გეუბნება, რომ იცი რა? არ შეიძლება ეხა ადამიანის სიკვდილი და ვინც უცოდელია თქვენ შორის პირველად მონასტროს ყვა. როგორ ღმერთია იქ სხვანაირად ლაპარაკობდა, ეხა გადააკეთა სიტყვები? ჯერ ამ ვიღაცა შეში შეგროვების გამო კაცი ჭერს და კლავს ღმერთი და მეორე უცბად გამოდის იესო და ამბობს, ვიცი რა, შაბათი კაცსა თუ შეიქმნა, არა კაცი შაბათი შეიქმნა. შეწამოიგე დავითმა დაარღვია შაბათი, მაგრამ არავის არ მოუკლია. დავითმა რუშობა ჩაიდინა, კვლევა ჩაიდინა, მაგრამ ჯურში ახსრულებული წესი არ გავრცელდა დავითზე. დავითი მრუშობისთვის არ ჩაუქოლავთ, დავითი კაცის კვლევებისთვის არ მოუკლავთ. იქ ხო წერია, ყოველი უდანაშაო ადამიანის კვლევები და მოკვდეს. ლევიათან 23 თავში ხო წერია. მაგრამ ეს არ ეხებოდა დავითს, რა კაია რა. აა თუ ღმერთი რომელიც ამართლებს, ამართლებს, სამართლიანი ღმერთია თუ, ხო? მაგარი სამართლიანი ყოფილა, ხო, დავითი დაიწვა, ვინც უყვარს და ვინც არ უყვარს, იმას ქოლავს ხებით. რა დაშო იმ საწყალმა ქალმა თუ იმუშა, ხო? მაგის გამო უნდა ჩაეკოლოთ. ანუ გამოდის ღმერთი ირჩევს. ვინც ჩაკოლოს და ვინ არ ჩაკოლოს? დაბარათო წერია ბიბლიაში, რომ ღმერთი არ კლავს, ღმერთს სიკვდილი არ შეუქმნია. ეს არ არის წინააღმდეგობა. ღმერთს სიკვდილი არ შეუქმნია. ღმერთი არავის არ კლავს, მეც არავის სიკვდილს არ სურს და მეორე მეფეთას მეექვსე თავის მეხუთე მოხლე თორსტები, მეორე თავის მეექვსე მოხლე, ხო წერია რომ უფალიო კლავს და აცოცხლებს. ბიჭო, თუ სიკვდილი არ შეუქმნია, რანაირად აკლავს? და თუ ღმერთი ადამიანთა მოკვდაობით ახარობს, აბა წარღუნა რა არის? აბა იერუსალიმის დაქცევა რა? აბა ომები რა არის? ასეც ისო მიძინას წარმოთქვია, ხო? აბა რა, თელი ძველი ახლა გადახედოთ ეს ამეთქულები, ესე იგი მუქარა არის, ხო? აი იმას გიზავთ, იმას გიზავთ, ამის გამო გადაგახვეწავთ, ტრების ხელში ჩაგაგდებთ, გახწყვეტავენ, ესე გიზავთ, შავი ჭირით მოგსპობთ. აი წაკითხული ხო გაგვდებილი, ეგეთი რაღაცები მართლა წერია. ნუ ღმერთი ადამიანებს ემუქრება. ნუ ასე გიზავ, ისე გიზავ. და ესე სულ წინ გამოვეც იქ არის დეტალურად მითითებული, რეალურად, ისტორიულად, რაც კი ღვთისმიერ წარმოთქმულა სიტყვა ის არ ხვდა. და არის ისტორიული ფაქტებიც, რომ რეალურად მართლა მოხდა ეს ფაქტები. ღვთის სიტყვა აცხადა, თუნდაც ბაბილონის შემთხვევაში, ბაბილონის კიდური ბაღები გაუკაცრიელდებოდა და არაბისგან იცხოვრებს მანდო. მართლა ეგრეა, ბაბილონის კიდური ბაღები, ანუ თრიანად მთელ სოფლიოში იყო უდესი ცივილიზაციის კერა, რომელიც ვაფშე არავინ აღარ ცხოვრობს. და რეალურად ახდა რა ეს იასთან მეტყველება. ამიტომ მე მიმაჩნია ესაიას წიგნი ღვთის სულიერად. უნდა გადავამოწმო, ჩვენ მივხვდეთ რა როგორ არის, არ შეიძლება ხო რაღაცას მივახდეთ და თქვა აი თორა. იმის ერთი ან ამდენი წელი გადავიდა, რაც ეს თორასა წერდნენ და წერდნენ. არ წავდეთ და დამახინჯებები. აი ხა ლოთირო თავის ქალიშვილებთან წובה. მართალ ადამიანს და ღვთისთვის მოსაწონ ადამიანს ეს მოსაწონის აქციელი იყო. რას ქვია იქ არიწოდა ლოთიმ და ქალიშვილებმა ნამდვილად ქვეყანაზე ხალხი არსებობდა თუ არ არსებობდა. საწერია ეგ რო არიწოდნენ და მაგის გამო დაწვა ლოთი თავის ქალიშვილთან. და თუ დაწვა რაღაც დაჭდებოდა თრობა, ხო? და თუ დაითო რომ ისე დებილი იყო ლოთი, რომ საკუთარი ქალიშვილები ვერ შეიძლება, წარმოიდგინეთ, უყურე როგორი წინააღმდეგობა აქაც. ესე იგი ლოთის ქალიშვილები ფიქრობენ რომ მის მათ გარეშე არ იყო დედამიწაზე სხვა ქალები რომ გამრავლებულიყო კაცობრიობა და ამიტომ წვებიან და ლოთიმაც იცოდა რომ ო შეიძლება მართლა არავინ არისო და ალბათ დათახლა თავის ქალიშვილს რა მოხდა ჯანდაბა მე არ ვიცი თუ იმაგდას უმუშავდა თუ არა საერთოდ და მე უყურე რა არის მა ისა ბეკა მაგაზეც დავწერე რომ ლილიტი არ არის ქალი და არც ადამიანის სული არ იყო ლილიტი არის დემონის სული ცის დედოფალი ხამის დემონი მაგაზე გეტყვი შენ იმიტომ რომ თუ ადამს ევამდე ცოლი ყავდა, მაშინ აღარ იტყოდა ევას, რომ ძვალი ძვალთან შემდგარი და ხორცი ხორთან შემდგარი. და აღარ იტყოდა რომ არ ვარ ადამის მარტო ყოფნა ისა ედემის ბაღში. ხდები რაზე მოგსაუბარ. ანუ აქ არის საუბარი რომ ადამს და ევას გარდა დედამიწაზე კაცობრიობა იყო დასახლებული.
და ამხელა დედამიწა ერთი ადამი დევასთვის გულისთვის არ შეოქმნია ღმერთს. და ეს სრული პარადოქსი არის, რომ დედამიწა ამხელა შეიქმნა და ერთი რაღაცა ცხოველი იყო ეკრან. გამორიცხული ერთი რაღაც. და ერთი ხე იყო იმ ედემის ბაღში და ამხელა დედამიწაში ერთ ედემის ბაღი იყო. ედემის ბაღი განსაკუთრებულად შეიქმნა მას მე რა დედამიწა შეიქმნა და დასახლდა კაცობრიობა. აი ეს უფრო ლოგიკური და ბიბლიური ვიდრე რაღაცა ის და ის მოსაზრება რომ თითქოს ცოდვა აბა სხვა კაცობრიობა შეგოკაცოთ თუ არ შეჭამეს ხის ნაყოფი გამოდის რომ ეს არის მცდარი იმიტომ რომ ერთი კაცის მეშვეობით გამოვიდა თელს კაცობრიობაში სამყაროში ცოდვა. აი სამოს პალომის გული ერთი კაცის მეშვეობით შემოვიდა სამყაროში ცოდვა და გადავიდა ყველა კაცში. ადამივით გადავიდნენ მიღალატეს მეო, ადამივით მიღალატეს მე. ამ გამოდის რომ ადამიანის პიონული ცოდვა ეხება მთელ სამყაროს, მთელ სამყაროს დაზიანდა ამ ერთი კაცის მეშვეობით. და ასევე აი ეს ერთი კაცის იესო ქრისტეს მეშვეობით შეიძლება ღმერთმა წუთისოფელი ქრისტეში. ანუ ადამიანები ხორცის ბუნება შეიძლება დაუბრუნა პირველდე საწყის, დასაწყისი დაკარგული ქონდა უჯობის ამიერ ადამიანს. ანუ რა არის ეს ამის ლოგიკა ხედავ? ადამიანი შორდება გაგებით ღვთის ბუნებას. უჯობი დაუჯერა რა არაღმერთს, არამედ ეშმაკს. და ის ადამიანები, რომლებიც პირადად ადამს არიცნობდნენ, ისინიც ავტომატურად შევიდნენ სიკვდილის მეუფების ქვეშ, მიუხედავად იმისა, რომ ადამიანით არ შეუცოდოთ. ხედავთ, ერთმა კაცმა გამოიწვია მთელი კაცობრიობის დასნეულება. თუმცა ჩვენ ვიცდით, ასე ვთქვათ, ცხოველები არაფერშულაში არ იყვნენ. აუ, ეხლა მოუნდებათ რამ მოწერები. ცხოველები არაფერშულაში არ იყვნენ, მაგრამ ადამიანის დაცებით ცხოველებშიც შემოვიდა სიკვდილი. ანუ როგორც პავლე ამბობს მეორე თავში, რომ თითქმის ქნილება ელება ღვთისმშობლის გამოცხადებას. ანუ მარტო ადამიანები კი არ ველოდებით ჩვენ გარდაქმნა ჩვენი ცხოველების გარდაქმნას, ანუ ხსნას, განდიდებას, არამედ მთელი სამყარო ელოდება. ხეც, ყველაფერი, აი ყველაფერი რაც არის, ეს ყველაფერი ხსნადობის დაიქონდება. ერთი ადამიანის, ასე ვთქვათ, დაუმორჩილებლობით. ხოლო ქრისტეს მორჩილებით კი ისევ ახლდა ის უკვდავების პრინციპი, რაც ადამიანებში არსებობდა. გავაგზავნოთ კიდე პრობლემა ჩვენშია, ისე თუ წავიკითხოთ ამ წიგნის ჩასაფრების პოზიციაზე, მართლა მოჩვენებითად ბევრი ძნელამდებობას წავაწყდებით. ამ წიგნის კითხვის პროცესში უფალი ღმერთი ხომ გვესწრება და თავადვე შემოქმედებული პარაკი ამ წიგნიდან. ასევე მოწინააღმდეგეც გვიყურებს, რაც უფრო ბევრი ძნელამდებობას დაინახოს კაცი, უფრო გაუფართოვებს ძნელამდებობების არეალს, ეშმაკი. და ბევრს მიუტოვები ამის გამო. ძნელამდებობები თუ დავინახეთ, ვითხოვოთ, რომ გაგების უნარი მოგწეს უფრო მან და არა ვამტკიცოთ, რომ ამდენი ძნელამდებობია. ფრთხილად ვიყოთ ამ წიგნთან, ეს არის სიტყვა, ვიღაც ადამიანებს აზრები არ აქვს. აი აქ ეხლა გიორგი სულეთ გაუგებრათ ამბობს ახლა რაღაცას ჯერეთი ბოლთან დაკავშირებით თქვა რომ ბოლში ისე ვერ გავივლი თუ სუნი არ აგივაო და ეს შეადარა ცოდვის მდგომარეობას. ანუ ადამიანი არ შეიძლება იყოს უცოდველიო. წარმოიდგინე რა შეადარა, ხო? არა და პიდაპიც ნამდვილობაში მოდის იმონის პირველი წერილის მესამე თავთან, ხო? იქ წერია რომ ღვთისგან შობელი არავინს ცოდავს, რადგან ღვთის თესლი იმყოფება მასში და არ შეუძლია შეცოდება. და ეს მეუბნება რომ ბოლში ისე ვერ გავივლი თუ სუნი არ აგივაო. სუნი არ შეიძლება ისე შუნი შეიძლება რა. ანუ გამოდის რომ შენ ცოდვილ ადამიანთან ცხოვრობ, ისე ვერ იცხოვრებ, რომ ცოდვა აუცილებელი იყოს შენთვის. არ ახალ დაზღუდულ, ვისაც ნოე თეს გაყვნით ადამიანებს ცხოვრობდა და შეინარჩუნა სიგაცრულა 500 წლით. აი ხედავ როგორ ძნელობებში მოდის ეს ადამიანი, აქედან გამომდინარე ჩვენ ხვდებით რომ ამ ადამიანს ბიბლია არ აქვს საკითხული, ან ზერელ კითხულობს, ან არ აინტერესებს არანაირი კვლევა-ძიება, მასში კვლევა-ძიების სურვილი მასში არ არის. რაც სამწუხარო არის. გავაგზავნოთ ხოლმე რა წელი და თეოფილე მალაქიამ საიდან დაასვნა რომ წარღვნამდე წვიმა არ იყო დედამიწაზე და ან საიდან მოთხარა რომ ახალი წელი 2029 წელს იესო იყო 31 წლის ან საწერია რომ პრობლემა ჩვენს თავებშია როცა კაცი პოლიგამიაში მხილებული და ენეს 1000 წელს ქადაგებს სხვარდება არაფერს საუბროს მათეს გენეალოგიას. Ну, მე საკითხები მისგან რაც მომისმენა სულად უნდა ყოფილიყო და უარგუმენტო, თუნდაც ის რომ წრფნა სხვა და წტუნება სხვა. გამოსთა თნა თუა, მაშინ რატომ ამობს იაკობით არავის არ წდის? თუ არ წდის, აბა ბიბლიაში რატომ წერია გულების მცდელია უფალი? აი ეს წერს, აი ყურე მეორე ჯულის 13 თავის პირველ მოხში რომ თუ გამოსთა შენ შორის 13 თვიდან სიზმრთხილეა და მოგესა რამე ნიშანი ასწაულ და ეს ნიშანი ახტა და გამოგიცხადა და გეტყვით მიმართო სხვა ღმერთს რომელიც შენ არის უნდა მსახუროთ. ნუ დაუგდებ ყურს ამ 13 თან სიზმრთხილეს თქოს, რადგან წდით უფალი თქვენი ღმერთი. ხედავთ, წდით უფალი ღმერთი თქვენი ამ ადამიანთან და ნუ დაუგდებ ყურსო. და ნახე კიდე რა წერია ფსალმუნებში.
რადგან შენს გულებსა და ზრახვებს მართალო ღმერთო მეშვიდე სამონის მეცხრე მოხრე. ესე იგი ღმერთი ჩაოლიფოთ გამოსასვლად არის. მაგრამ მაგაზე მქონდა მისაუბარი. როგორ კაცო იობი გამოცადა დართო ნებართო თუ ნეშნახსო გამოცადა იობი და ამოდროულად თანამონაწილე ხდება ამ ბოროტებისა რასაც შემოკი უკეთებს იობს. ღვთის ცეცხლი ჩამოვარდა და მისი ვაჟებიო მსახური ბიჭები და ესე თივა და ცეცხლი და ეს თვარწუხა ამოუბუკა ღმერთმა. გამოდის რომ ღმერთი ბოროტებს არავის არჩის. ოჰო ხო როგორც უნდა ისე წერე რა. ხა ღმერთი არის კაცრი და ხან დამჯერეს ეგ თავის ჭკვაზე ათამაშებს ადამიანებს. რა არის ახლა ეს? იობის წიგნის სხვადასხვა ძალიან საეჭოა. რამდენად ავთენტური არის. ხო ესე სატანა მიდის პირდაპირ ღმერთთან და ელაპარაკება ღმერთს, რომ იცი რა მე აბა მოდი იობს გამოვცდი. წარმოუდგენელია. როგორ შეიძლება სატანა მივიდეს ღმერთთან და დაელაპარაკოს მას ფრისანგელოზების წინაშე, თუ იქნა გადმოვარდნილი იქნა. ეს ხო პარადოქსია. თან წარმოიგინე ღმერთი თანამონაწილე არის. ესე შემოგთან და და საწყალი იობზე. ეს ყოველ წარმოუდგენელი დაუჯერებელი. აი ეგეთი რაღაცები ხდება ზუსტადაც რიცხვთა წიგში. ლევიანთა წიგში და არა დაბადების წიგში პირველ მეორე თავშიც. ნახე კიდე რა სამს პავლე მოწკუდი. ხოლო გულების მცდელმა იცის როგორი ზრახოს უსმენაიდან იგია წმინდა და მეუღი ღვთისნები. ანუ ღმერთი ადამიანებს წდის, წრთნის და ასე თქვა ცდუნებასა და გამოცდას შორის სხვაობა არ არის, ხო? აი ხა მე შენ გამოგცდი, იმიტომ რომ გაცდუნო. და ამ ცდუნების მიზეზი რა არის? ეგ მე რო თავში ჩვენ მე რომელსაც ვაკეთებ ხოლმე ამ ეპისტოლეში, იქ ნეტარი ავგუსტინე ასეთ განმარტებას აკეთებს თავის ერთ-ერთ ნაშრომში, რომ ღმერთი შეიძლება ბოროტებას იყენებდეს შენ სასიკეთოდ და არა დასაღუპად. ანუ შეიძლება რომ დაუშვას ბოროტეის მიერ შენი გამოცდა, ბოროტ ადამიანის მიერ შენი გამოცდა იმ ხრით რომ შენ უფრო გაიწვნა და უფრო მეტად როგორც ოქრო ცეცხლი გამოიბრუნდება, აი ესე გამოგწვნას ღმერთმა, არა საზიანოდ დრო იწოდეს რომ შენი ბოლო წარწმენა იქნება, მაშინ გაგაფრთხილებდა, ხო იცი შეიძლება ამ ადამიანს აღარ დაილაპარაკო. არა, ის ისე გაფრთხილებდა ადამიანს, ხო იცი არ ჭამო ამ ნაყოფისგან, რაც უნდა მიმე გითხრას არ გააკეთო ის. ასე რომ ღმერთის წინაწერ გაფრთხილებს რომ აი ესე რა მე ხა მოდი ამ ადამიანს ჩაგაგდებ და იყავი როგორც ასე თქვა ბრძენი გელივით გლებშოუც, ხო? ცხვარი კრავი გლებშოუც. და მტრედივით უმაკო. ჩვენ გვაგვალებს ქრისტე რომ მიიყოთ ბრძენები იმ ადამიანთა წრეში, რომლებიც არიან გლები. რომლებიც ჩვენი სულის შეშმას ეთხოვენ. აი ეს ადამიანი ღმერთი გაგდებს და იგი მას კანიშოს არ უყარხარ და მიგატოვა და ბოროტად გჯიის. არამედ ის ელოდება შენგან რამდენად გიყვარს ის რომ გაიმარჯო მათზე და არც თუნდე მათ მიერ. დარწმუნებულია რომ შენ არც თუნდები. რომ არ იყოს დარწმუნებული თუნდე მაშინ გაგაფრთხილებდა რომ იცი რა ლევან შენ შე ადამიანს გაერიდე. როგორც ადამიანი გააფრთხილდა იცი არ ჭამოთ ორი მოკვდები. ანუ ღმერთი ყველანაირად ზრუნავს წინაცარ იმ პიროვნებაზე სანამ მას დაჯდის. აი მოგიგი თუ ვიმჩნევ მაშინ ყველაფერი ნათელი ხდება, ხო? როგორია ღმერთი ატომ კაცი ვის მიმართანი კაცი და რა ვის მიმართანი შემწნარებელი. ადამიანი საკუთარ თავს თვითონ გამოაქვს განაჩენი. და ღმერთი უბრალოდ არ ელევა, ღმერთი არის ესეთი პირობა. იცი რა, მე შენ გეტყვი, მე ვარ ღმერთი და შენ ნუ დააყენებ ჩემს ადგილას თავს, ნუ ჩამანაცვლე. შენ არ ხარ ღმერთი, როგორც ფარაონსეუნება, ხო, გაგისაცდებ გულს და დავამოწურ თესაში ჩემი ძალაუფლება. იმიტომ კი არა, რომ ღმერთს უნდა რომ ფარაონი ცუდი ყოფილიყო, ამას ჩვენ მეცხრე თავში შევეხებით რომელთა ეპისტოლის. არამედ ფარაონმა თვითონ მე მოისურვა, რომ იცი რა, მე ღმერთი არ მაინტერესებს. მე ვარ ჩემი თავის ღმერთი და ის არ ვიცი მე არ ვიცნო მაგ ღმერთს. გამატო თუცა. გამოეკიდა და ბოლო წყალში დაახრჩო უფალმა რა, ისე. დაახრჩო აბა რა. ესე იგი, ადამიანი რომელიც ზღვარს გადადის და ეჭვში აქვს ღვთის სამართლიანობაში, უკვე მოქმედებს ავტომატურად მოქმედებს ღმერთის ძალაუფლების სიძლიერე. ნუშე ვერ გადახვალ იმას, იმიტომ ყოველი წესი და კანონები სახელმწიფო და მეფეები სარგებლობენ მისგან, აი რა მოქმედებს სამ დაწერილი, რომ ესე იგი ეს ერთ-ერთი ღმერთია, რომლის მეშვეობითაც და რომლის თანაგლებითაც მართლობენ დედამიწის მეფეები დედამიწაზე. ანუ მართლობა და ხელისუფლება იღებს სათავეს ღმერთისგან პიროვნებები.
მაგრამ სულებას და გამოცდას შორის სხვაობა არა. ბიბლიაში არსაწერია, რომ შეთის დაბადებამდე ადამს და ევას გოგოები ყავდა. და თუ ვიტყვით, რომ ყავდა, მაშინ ინცესთან გვაქვს საქმე. და თუ ეს დებთან დაწოლა ადრე ცოდვა არ იყო, რადგან კაცობრიობა გამრავლებული იყო, მაშინ უკვე გამრავლებულ კაცობრიობაში რატომ მოყავს სულად აბრამ საკუთარი დას არა? წინაღოლობები კი არ არის ეს, რასაც წერ. ეს არის ლოგიკური საღი აზროვნება და ეს თეოფილე შეეშვა სასად ირონიული დამოკიდებულების ხობის მიმართ. ადრეს იგივე უთხრებია და რაც საჭიროა იმაზე ისაუბროს. კონკრეტული კითხვები და ის პარალელები გავავლოს, რომლებიც არ ემთხვევა ერთმანეთს. ხოდა სულ კითხავს, მთელი კაცობრიობა თუ ადამიანში გამრავლდა, როგორც კომენტატორები ამბობენ, მაშინ ვისი ცოლი მოიყვანა კაენმა? ან რომელი ნოდის ქვეყანაში წავიდა, თუ კი იქ მის გარდა არავინ ცხოვრობდა? სხვა, რანაირად ერქვა ნოდის ქვეყანა, თუ არავინ არ იყო იქ ადამიანებს გარდა დედამიწაზე? ან საერთოდ რას ქვია ქვეყანა, თუ კი იქ იმ დროს ჯერ ქვეყნები არ იყო? ქვეყანა ქვია იმ დროს, როდესაც ხალხი ცხოვრობს, ხო? ქვეყანას ვერ უწოდებ მეიქას, რუკა მის შედგენას. ადამიანებო თუ იყო, რა რუკა მის შედგენა? რა სულიწმინდის მე, რა სულიწმინდის მე დაიწერა? ჯერ ერთი იმ დროს იყო ეს, იმ დროში იყო ეს ხავილაც, ეს გუშის ქვეყანა და 4 მდინარე მოედინება ამ ადამიან ქვეყანებში და ქვეყანა ვერ იქნება თუ ერი არ არის. ვერ დააქმეს გეოგრაფიულად რა. და თუ ეს წლების განმავლობაში მივიწერთ, ეს არის ნოდის ქვეყანა და აი ესე რაღაცა გამართლება მოყავთ ხოლმე, ხო, ეს ნოდის ქვეყანა, მაშინ მე არ დამიწერდა, რა ქვია, გაუგებრად მოსე, რომ არ მაგულისხმოდა, რომ ესე იგი საწავიდა კაენ. იმ დროს ხო ნოდის ქვეყანა არის? და როგორ წავიდა ნოდის ქვეყანაში, თუ ეს მოსემ დაწერა საუკუნეების მერე, რომ აი იქ იყო ეს ნოდის ქვეყანა და ზუსტად აი ეს ნოდის ქვეყანა ამ ნოდის ქვეყანაში წავიდა. არ შეიძლება რა ესე მიბუჭჭება ამ სიტყვების რა და ასეთი სიცრუის გადაკება, იმიტომ რომ ფაქტიურად წერია, რომ ნოდის ქვეყანაში წავიდა იმ დროს იყო ეს ნოდის ქვეყანა და არა მერე იყო ნოდის ქვეყანა და მოსემ მიუთითებს აი ნოდის ქვეყანაზე, რომელზეც წავიდა. ხდებით როგორი პარადოქსებია. საშინელებს აკეთებენ მეგობრებო ეს პროტესტანტები. ჯერ ერთი მე რატომ მეკითხები თეოფილე მალაქიამ საიდეთ დაასყვნა რა შეეშვას ან რას არ შეეშვას, უკვე ბოღმების დასაწყისია. აი ეს სიარაღების მოკერება იციან ხოლმე. ღმერთის ძიდა იობს თუ ბოროტის ძიდა? ხა, აკაც იგივეს ანუ ამართლებს რა ეს. რა თქმა უნდა, ღმერთი თუ ძიდა იობს ბოროტებით, გამოდის რომ ანუ არ უნდა მიეცა ნებართვა რეშმაკისთვის, რომ გამოეცადო ჩვენ ამზემოთ ხო ვისა უკვე თან ყველაფერზე, ხო? რომ ღმერთი ცეცხლი ჩამოვარდა და შტანდკაის ნესტერი იობის პირველ თავის მეტესვეთ მოხშა და გავისას მეგობრებო, რომ ღვთის ცეცხლი ჩამოვარდა ციდან, გადაწვა ცხვარი და მსახური ბიჭები შტანდკაის მეერთი გადავჭი ამის მომტანიო. აი ეს თანამონაწილეობა არის იმ ბოროტებაში, რაც იობს დაემართა, თვითონ ღმერთი ეშმაკთან ერთად გარიგებული ესე მოქმედებს და ჩაგროს ამ საწკან ადამიანს და მე ეუბნება, რომ ვინ არისო ადამიანიო, რომ მეო ჩემს სამართალსო ეჭუ შეიტანოსო, მეო გინდაო მოკლავ, გინდა გავაწოცხლი. აი წარმოიდგინე, ესე იგი ღმერთი როგორც უნდა ისე გათამაშოს საკუთაჭყვაზე, ეს რანა ეს სამართალიანი ღმერთია და ეს რანა იმას ყოველ ღმერთია? იობის ღმერთი არ არის ახალი აღთქმის ღმერთი, რომელიც იესულს მელაპარაკება. ძველი აღთქმის ლევიანთა ღმერთი არ არის ის ღმერთი, რომელიც მე იესო მელაპარაკება. როგორ კაცო, შაბათის გამო ვიღაცამ შეშა შეგროვა კაცი მოკალი ღმერთმა, უბძანო კაცი მოეწოთ ამის გამო და ის, ვინც მართლა დაარღვია და იმსახურებდა, ხო, საწინაშეო პური, ხუთი პური შეჭამა ტაძარში დავითმა და ამის გამო ის არ მოუკლოთ, შაბათი დაარღვით და არც ერთი მღვდელი არ კვდებოდა შაბათ დღეს წინა დასვეთნე ჩუჩას. ისინი ხო არ უგოდნენ შაბათის ჩუჩს, იმიტომ არაფრის გაკეთება არ შეიძლებოდა, არც დანისხმარება. მაგრამ ისინი ამით სიკვდილით არიჯებოდნენ. აი ხედავ როკოპერის როგორც გამარტავს, რომ ღმერთმა დაუშვა სპეციალურად თავის მართლების საშუალება მოუსპო მღვდლეებს. არ ეთქვათ, ვიცი რა, ჩვენ აი ეს ღმერთმა დაგვოვა და ჩვენ არ ჩვენ გვეპატიება ეს, ამის გამო არ მოკლოს, იმიტომ რომ ჩვენ ეს ჯურს აღვასრულებთ. წინადაც დაბერთო უთხა ვარა. თქვენ ამ წინადაც ეს ჯურის დამღოვების გამო ხარ, იმიტომ მე ვთქვი რომ არ გააკეთოთ არავითარი საქმე. ხდები როგორ წინააღმდეგობები არის? და ამბობს მე იესო ქრისტე ესეთ რაღაცას. კაცი მოკლეს იქ ღმერთის პირი და ეს იესო ქრისტე ამბობს, რომ კაციო აო შაბათიო კაცისათვის შეიქმნა და არა კაცის შაბათისათვის. რა მარტივია რა ესე ზერელე თუცფოთ მოაგვარო საქმე. აბა რატომ მოკვდა ამდენი ხალხი შაბათის დარღვევის გამო? თუ ესეთი მარტივი იყო, ეთქვა რა შედავლოცილო, რომ
ვიცი რა, ან შაბათი მე იმიტომ კი არ შექმენი, რომ შაბათის გამო ვინმე მოკლათ. არა, მოდი აი შაბათი იმიტომ შექმენით, რომ თქვენ მოგემსახურეთ ეს შაბათი. და რა იყოს შაბათი საერთოდ? ა მე სამურებში წერია, არ თქვენი შაბათობები მიხარიაო, არ თქვენი მარხვები მიხარიაო და თუ არ უხარია რაღაც ადგენ. რა საჭირო იყო მარხვის დადგენა ისრაელისთვის ღმერთის მიერ? თუ ღმერთი სხვანაირ მარხვას ითხოვდა ადამიანებისგან. აბოთ გასაგებად გესმით ეს უნდა რკო. მე მგონი ამ გასაგებად წერია იობის ციკში, რომ ღმერთი სიბოროტეში, ამ იობის სიბოროტეში, ცდი გამოცდის სიბოროტეში, ღმერთის ხელი წერია. რაც შეხება ბოღმას, რაც ახლა მე მეორებია. აგრესიულად დაბოღმელი არის რეზო. მისი კატაგებიდან სიძულვილის და უსიყვარულო სიძულვილის რელიგია იქადაგებანო. ისიც ხო მიმდევარია მამაოს და განსხვავებით არაფერი არ არის ხო? ჩაურებულებ მასაც მიმდევრები ყავს და აბერტი რამე თქვი იმაზე. ეგრევე გამოგახდებიან. ეგ იგივე სექტა. სექტაც არ არის, უყურე, მიმდევარი ყავს. მარტო იმან მიელაპარაკო, შენ უნდა უსმინო. ხდები? როგორც უნდა ისე ლაპარაკოს. და სიმამდვილეში რაც საკითხები არის, საკითხებს და უსმინო ვერ იმპასუხებს. რატო წერია მათეს გენეალოგიაში 14 თაობა, როდესაც დავითიდან ბაბილონის ტომამდე იყო 19 თაობა. პირველი ნეშტას ციგნებში სახელი და წაიგითხე. არა, ეს დაბლო კავს კომენტარები გათიშულია, გვინდა კითხვა დაუსვას, არ შეიძლება. და ვეღარ გავიგე რამდენი ქრისტიანი არის. როცა ხუთი ცოლი ყავს, პოლიგამია შემხილებული, რაც ახალ ხმაში არ არის ნებადართული, ერთდროულად ხუთი ცოლი ყავს. აი, თვითონ დავითაც არ უწევს, გამიგე. ამის გამო შენს ცოლებს სამსიძაოდ გადავცემ შენ მოყვასებს. დღისით იმრუშებენ მასთან და დაწვებიან. უპალიამ ესე იგი, გამოდის ის კი რომ ბრუშობის ამახალისებელი ღმერთ და აი ამ ბრუშობის აქტით ჯის. არამედ აი ამ მუხლით რომელიც დაბადების ესა მეორე მეკვეთას ექსტერია, ამ მუხლით ეუბნება რომ ეს მრავალცოლიანობა იგივე მრუშობა. არ არის მოსაწონი ჩემ თვალში და ამიტომ გავხდი შენს ცოლებს, შენ სამსიძაო, შენ მოყვასების თვალში. მე დაგანახა რომ შენ უღალატეს ღმერთ ცოლს და მე ამ სულს ბევრი ცოლის ხოლმე. ბრუში წერია სოთაშენ მეორე ჯურში არ იყოლიოს ბევრი ცოლი. და ღმერთის სიტყვა რომელიც ამას გეუბნება რომ არ იყოლიო ბევრი ცოლი და მოყვას მაინც შენ ცოლი. როგორ გამოდიხარ ღმერთის სიტყვის აღსრულებელი გამოდიხარ თუ მისი სიტყვის არაფრად ჩამგდები გამოდიხარ? გამოცდის ჩატარება და მის ნებართვის აღება ერთ და იგივე არის. აბრაამის დროს ჯული ქონდა და წესებით მუშობ ეგვიპტეში ძიებოდა სიკვდილს გაუსვენ იოსების მაგავარ პოტიფარის ცოლთან. სიბეცია როდესაც ჩაქოლვით ცილოთ ცოდების აღმოფხვრას. დანაშაულს მაგით ვერ აღმოფხვრით და არც ჯული არ შეცერებულა ინცესტი, როგორც ბევრს გონია, რომ აი ჯულმა ინცესტი შეაჩერა. რა ინცესტი შეაჩერა? რომელი ინცესტი შეაჩერა? დაძმის დაძმას კი ნათესავებს ერთმანეთი მოყვდა დღემდე ისრაელში ეგრე არის, რომ ნათესავები ქორწინდებიან ერთმანეთს. რა შეაჩერა? იქ მარტო დაძმაზე არ წერია, იქ ნათესავზე წერია. ახლობელზეც წერია. აი ხედავ მეგობრებო. აი ესენი გამოდიან და იციია? ახალგაზრდა ბიჭმა ესე თქვა, რომ წინა ამბლოგები ბიბლიაში და ამბლოგები საკუთარ თავთან აქვს. რა კიდე არის ეს მარტივად ლაპარაკი? ვიდრე მოდი აბა ჩაუღმავდე, აბა რეალურად თქვი, ნახე უყურე წერია. მრავალი ისინი შექმნა. დედამიწაზე და უთხრა გამროვდი დინაყოფი და ავსეთ ქვეყანა. ან დაცემის შემდეგ კი არ მოხდებოდა კაცობრიობაში გამონება და სანამ ევას ოტოლო არ გაუშტებოდა ქრის მიმართ, იქამდე კი არ იქნებოდა როგორც ესენი ლაპარაკობდნენ. არა, მანამდე იყო ეს სექსუალური ურთიერთობით გამრავლება. ხო, აბა რატო შექმნა სასქესო ორგანო? თუ სქესობრივი კავშირი ცოდვა ამიხსენებს. და ცოდვით გამრავდა კაცობრიობა? არა, მეგობრებო, არანაირად. არანაირად არსებობს ეგრე, ცოდვით გამრავდა კაცობრიობა. ცოდვით ცოდვა არ არის კაცის და კაცის თანაშეყოფა. ხორცელი სულები კი არ არის ცოდვა, არამედ ის დაზნებული სულის მიდრეკება, რომელიც ადამს გაუჭდა. ეს შემოკის გვერდის მხრიდან, ხო? რომ აიცი რა? არა. არ შეჭამ. ეს თუ შეჭამ, თუ შეჭამ თან მოკვდები. როგორ კაცო ღმერთი გამრება მოკვდებიო და ეს კიდე გამრება არ მოკვდებიო. ესე იგი ღმერთს ასწვლის? თქვენი ღმერთს ასწვლის ამეს? ანუ ეჭვში აქ რო ღმერთი ასაც ეთქვის ისე არ ხდება? როგორ შეიძლება ღვთის სიტყვისგან შექმნილი პიროვნება შეიტანო ღმერთში ეჭვი, რომლის სიტყვითაც ხარ შექმნილი და დაუჭრო ვიღაცა მის გამილებას გვეს? ხო ეს გაგებაში არ არის რა? ხო აი მე რა ვიცი, იქემა შეჭამ და არ მოკვდები. არა, შეჭამ და არ მოკვდები. აა ხო მართლა არ მოკვდები, ამა მოდი გავსიჭოთ იქ იქემა მართლა არ მოკვდები. და ღმერთი გეუბნება, არა, შეჭამდა მოკვდები. მიმიხვდით ხო ალბათ რა დააშოვა? ადამიანი რატო შემოვიდა სიკვდილის სამყაროში?
ბიბლიური კონტექსტიდან ვლაპარაკობ ჩვენ მეგობრებო და ნუ ვფიქრობ რომ ვიღაც რაღაცას უარყოფს, ვიღაც რაღაცას იყენებს სათავისოდ, რა თქმა უნდა მე არა ვარ ისეთი პიროვნება რომ ბიბლია სათავისოდ გამოვიყენო. მე ვცდილობ რომ თქვენც იაზროვნოთ და თქვენ თვითონაც მიხვდეთ როგორი არა ლოგიკური რაღაცები შეიძლება იყოს ხო ეს. ნახე რა სწორია ეს გოგიშვილი. თუ ნეროვის გიშლისო რეზო ბაქრაძის მოსმენაო მაშინო რატო უსმენო მას? ვინ გაძალებსო? პირადი ცხოვრებით კიდე ანგელოზი დაუშვითო მარანო ყოფილი ვართო. შენ კი შენ ისე განეცხრობა რომ ამ გემურშიაო? თუ არავინ მოგიკრას ფიქრებში, ან იქ არასოდეს მოგიპარია ვარაფერი და არ მოგიტყვები ვინმეო. იმის მაგეთ რომ ეს პროტესტანტები ლოცულ, ანუ ხედავთ როგორ როგორი ლაპარაკი აქვს, რომ კითხოს პასუხები აღარ აქვს, მე გადადიან უკვე, იცი რა, არავინ არის უცოდველი. აა ყურა კიდე როგორ ამართლებს რეზოს? აა დაუჯერშენ აგიმუშიაო? პირადი ცხოვრებითო უშესწომო დანგელოზი არავინ არ არის. არა და ზუსტადაც რომ ანგელოზები ვართ დედამიწაზე და ღვთის ღვთლები ვართ ჩვენ დედამიწაზე და მეფეები და ღვთლები. ესე დაგვიგინა ქრისტიან ჩვენ. წმინდანები და ცოდვისგან გამოსხედულები და ესეა ეს როცა ლაპარაკობს, ეს ქრისტიანი კაცი ლაპარაკობს, ნახე, პირადი ცხოვრებითო ანგელოზიო და უშესწომო არავინ ყოფილი ვართ. ეს რა კარგია რა? მოდი ახლა მეც მოვიყვა ხუთ ცოლს და ღმერთი მეუბნება რომ არ მომწოს მე რომ შენ ხუთ ცოლი ყავს. ერთი ცოლის ხმალი უნდა იყოს ეპისკოპოსი. ერთი ცოლის ხმალი და ეს გამოდის ახლა და იცი რა ხუთი ცოლი ხო არ შეიძლება მაგრამ აი ხა როგორ დაუშვათ აი უშესწომო და ანგელოზი არავინ არ არის აი როგორ შეიძლება მეგობრებო დანაშაულის გაპრავება რა აი მარქსიზმი ზუსტად მაგას ასწავლა დანაშაულის აი იცი რა ტყუილიც მართალია მართალიც შენც მართალი ხარ მართალი ხო თავისთავად სიმართლე მაგრამ აი ეს ტყუილიც ახლა ისიც მაგრამ დაშაო თავისთავად ის მართალია თავისთავში და რა გამოდის ვინ ყოფს ეს პავლე ნერონის გველი დამდგარა ვინ ჯის ვინ იმსახურებს გადარჩენას და ეს რა მაში გამოდის რომ იესოს წვენას რა საჭიროა კაცო არაფერს საჭირო არ არის თუ მაინც მტყუანი მართა ამართლებს ღმერთი მტყუანს რაღა საჭიროა იესოს წვენა ხო და იესო ვის ამართლებს რა შემთხვევაში ამართლებს აი ავაზაკი რა შემთხვევაში გამართლებს ავაზაკს ბიბლია არ ქონია საკითხი ავაზაკს ბიბლია არ ქონია მეგობრებო და ვას ვდეთან არ დადიოდა. გაგებაში არ იყო ვაფშე სად მოხდა რა მოხდა და ერთი ეგ თქვა რომ ჩვენსავით ამას არ დაუშავებიო ისაო და მოხდაო ისაო ჩვენსავით ეწამაო რაც არ დაუმსახურებიო რა და მომიხსენე რომ ისაც მოხდა ჩვენს უფევით და პირდაპირ წავიდა იმ დღესო 60-ში 60 წელია მაგრამ უნდა ეწერო სასუფეველი ხო იმიტომ 60 არის მიწიერი და ზეციური 60 კი არა ზეციური იერუსალიმი არის სათასასუფეველი არ შეიძლება 60-ში ჩემთან ერთად აქაც უკვე დაღვევა ხედავ ა რეალურად რა თქვა იესო ქრისტემ ეს ხომ არავინ არის ეს და ვინ ჩაწერა დღეს ვეკნები ჩემთა 60-ში და ვინ გაიგო აი ხომ მარტო ორი ადამიანი იყო ანუ ავაზაკი და ქრისტე და ავაზაკი უნდა რომ მომიხსენე როდესაც მოხო ჩემს უკვე და იუნებ დღესო ჩემთან იქნება და ეს ლუკამ გაიგო, ივანემ გაიგო თუ მათემ გაიგო. საიდან გაიგეს ეს ვინ ჩაწერა? პაული ეგეთ რაღაცას საერთოდ ლაპარაკობს. რო ეს რაღაცა შედგა. და მეორე თუ ჩვენ ვახავთ ვიხემძღვანა და ვიტყოთ რომ ეს უთყუარი დებულება და სული წმინდი დააწერინა თუ მე რაღაცა ადამიანებს, მაშინ მე თვითონ ესეთ კითხოს ხო? ბიბლია ყოა წაკითხული ავასაკს. არ. არიცოდოს საერთოდ. არაფერი არიცოდა რა, აი კაცი იყო ძარცო. არ თვითონ დადიოდა. ჩოლებრივი ავაზაკი იყო. ავაზაკი კაცი ახლა მოგესმენებად არც დესევასება და არც ერსევასება. რელიგიურად ამას მითუმეტეს არ ევასება ესეთი მზაკვარი ადამიანები, ხო? და ცუდი ცხოვრების ცხოვრები ადამიანები. მაგრამ ღმერთი ეუბნება რომ დღესვე ჩემთან იქნება. ანუ ეხლა გამოდის რომ მე ბიბლია საერთოდ დამჭირდება. წასაკითხავ. ანუ სანამ ბიბლიას წავიკითხავ, მე იქამდე მიიღებ, მე იქამდე მიიჩნევს ღმერთი. წინას წარ მიიჩნევს. როგორც ესაიას ეუბნება, რომ დედის საშოში სამ გამოგსახავდი, მანამდე დაგადგინიში. ერის წინეთ, ერების წინას ამეთყოლა. დედის საშოში ჩემი ხელებით გამოგზერწეო და დაგადგინე შენ ხალხის წინას ამეთყოლა. ანუ სანამ ღმერთი დედის საშოდან გამოგიყვანს, მანამდე შენ გაძლევს ფუნქციას, მანამდე იცი შენ ისთვის ახალ ის მოვლენ. და რა შეიძლება მე ბიბლიის კითხვა და იმის თქმა რომ იცი რა ვინც ამას არ წაიკითხავს ისე ვერ შევას ამოთხეში და ისე თურმე ღმერთი მას არ დაელაპარაკე. აბა, ესაია საიდან მოვიგანე თავში რომ დააწეინა ესე ესე იქნება და ესე იქნება. ესაია ბიბლია ხო არ ქონდა წაკითხული. ღმერთი ელაპარაკებოდა ესაიას და ესაიას პირი ლაპარაკობდა ღმერთი
მეფის წინაშე, ეზეკიეს წინაშე. ეს ხო ჩაწერილია ეს ყველაფერი, ხო? მაგრამ სხვა მეფეებმა უკვე წიგნი იპოვეს. მაგალითად, იოშიას დროს წიგნი იპოვა და იმის მიხედვით გაასამართლა, გაასუფთავა მამების მიერ კერპები სოლომონის მიერ დაგმული იერუსალიმში. აი ესეთი რაღაცები ხდება, მეგობრებო და რა ვიცი, რა ტვინი აურეს ამ რელიგიით, ამ ბიბლიით ხალხს. გამოუჭედეს რაღაცა. ცრუ 1000 კომენტარებით, რომელზეც წერია, რომ ეკლესიას წიგნი ჩამოსო, ბევრი ლაპარაკი. ცოტა აუცილებელი ბევრი ლაპარაკის ასე. ხოლო ვილაპარაკოთ ის, რაც არის თქვათ განსახილველი თემები. და რა ის, რაც ახლა მე 10-ზე ვილაპარაკო, ახლა ეზეკიას წიგნია და 10-ზე ვილაპარაკო, კაი რა. რამე აცრება, მეგობრებო, მე მინდა ვიპოვო კითხვაზე პასუხი, რომელსაც ყველა თავს არიგებს. აი, იარაკის მოწმე კაკადეცია, იცი რა, შენ ღვთის საწინააღმდეგოდ შეკარი პირი, ამოიღეხმა, მე შენ აღარ მოგისმენ. კარგად თიყავი, კაცო, თუ არც მომისმენ რა. რა ღვთის საწინააღმდეგოდ ამოიღე. მე რასაც ვიგებ ბიბლიიდან, მე მას ვადრი 60 კილო მოძღვრებას, მე ვადრი 113 კილოს, მე ვადრი სამუნებს და გამომაქვს უკვე ვერდიქტი, ანუ ვერდიქტი რა არის? ის სანამ მოსამართლე მიიღებს გადაწყვეტილებას პატიმის დასჯაზე, იქამდე პროცესი, დაკვირვების პროცესი, აბა როგორ იქნება რანაირად იქნება? ანუ ვერდიქტი გამომაქვს, რომ როგორ კაცო, თუ ამოსი ამას ამოს 40 წლის განმავლობაში კიდევ ერთხელ მეორე მეო მსხვერპლი არ მომითხოვია თქვენთვის, უნდა მოგიტანიათ კი მსხვერპლიო ჩემთვისო 40 წლის მანძილზეო. ამბობს უფალი ამოსის პირი და ჯუში წერია პირდაპირ ანუ ლეგენდა წიგში, რომ ეგრევე დაავადდა რა იმ პერიოდში, როდესაც დადიოდნენ უდაბნოში, ისინი მსხვერპლს წირავდნენ ცხოველებისაკენ. ღმერთ ცოტა მისატერებო. აი რა პარადოქსი? რა ვიცი ხა, თქვენ თუ პარადოქსად არ მიგაჩნიათ, მაშინ არ ვიცი. არ ყოფილიხართ გონიერი ხალხი და გონიერი ღვთისმსახურნი. ბატონო ლევან, ეხა ვიღაც გიორგი, მაშინ გვითხარით თავად ხართ მართალი და ბიბლია ცდება? თუ რასამთან, რასამტკიცებ თქვენამდე არავის წაგვითხავს ეს იგი? თუ პირველი კაცი ბრძანდები, მეგობარო, რაღაც შენი გონებით, ცოდადაცემული გონებით ამიხსენი რაღაც და რაც გეუბნები ბოლო-ბოლო, რა წავიკითხოთ ან როგორ წავიკითხოთ? უყურე ასეულ ვარ. ცოდადაცემული გონებით ფიქრობო შენაურო, ეხა შენ ხა მართალი ბიბლიას ცდება, ო წარმოიდგე, შეუწყობა მომაყენა. ეხა უყურე. გონება, რომელიც თისაგან არის შემეცნებული და ქრისტეს აზრი აქვს, თუ პავლე მოციქულს დაუჯერებ, შეიძლება რომ მას უწოდოთ კონტროდაცემული გონებას, ცოდადაცემული შეიძლება უწოდოთ, როდესაც გონებას ქრისტე ყავს და ქრისტეს აზრი აქვს. არა ხო? მე ისეთ საკითხებზე საუბრობ, რასაც ვერცი პროტესტანტი ლიდერი გინას თეოფილე მარაკი თამადობით ვერ პასუხობს. აი კითხობს ხო? შენ შეგიძლია თამარ ევარვა. დაუსვი, აი კითხვა ელემენტარული რა. დავითიდან ბაბილონის ტყვეობამდე რატომ არის 14 თაობა? როდესაც პირველ ენეშტატის წიგნებში 19 თაობა არის. ეს ხალხი სადგა აქვს მათე? ეს მათემატიკური სასწაული როგორ მოახდინა? ე რომ მოქეს და ხალხი ესე და ვითომ არც არსებობა. აუ ამ ძაღლებმა ხომ მოკლეთ რა. კაროჩე მეგობრებო, ყველა ვინც ბიბლიას აიღებს ხელში და კითხულობს, ის კი არ არის ქრისტიანი. ქრისტიანი ის არის, ვისაც ქრისტე ირჩევს. აი როგორ ზომალეთ რომაელების მეროთავს წერია ხო, რომ ვინციანს არ იხმო, ისინი აიჩია. და ვინციანს არ აიჩია, ისინი გააწმინდა და გაამართლა. წინასწარ ცნობილობენ. ანუ შენ კი არიჩევ ღმერთს ბიბლიის მეშვეობით, არამედ ღმერთი გირჩევს შენ. და მე გეუბნება, რომ აი ეს წიგნები რაც კი დაიწერა ბიბლიაში, ესენი იყო ჩემამდე. და ჩემიც მე შენ წიგნები ახალ ჭირდება, ის ბათელია. შენ ჭირდება ღვთისმსახური, რომელიცაც მე შენ დაგელაპარაკებ, მე შენ გამოგეცხადებ, მე შენ გაგცემ პასუხს, როგორც საუნებში წერია, ხო, მოუხმე უფალს გაჭრები ჟანს, ის გიპასუხებს და ის იქნება შეიმშვენი. ძალიან მარტივია, მაგრამ მე თუ არ მინდა ასე თქვა, მე ვიღო ღმერთი, არ მივიღებ ღმერთს, მაგრამ თუ შენ გინდა ცოცხალი ღმერთი ყავდეს, მარტო ბიბლიით ვერ გეყოლება. იმიტომ რომ მე დარი ღმერთი არ მჭირდება, რომელიც მხოლოდ იმ მამებს ელაპარაკებოდა და იქიდან რაღაც უნდა დავდო. მე მჭირდება ისეთი ცოცხალი ღმერთი, რომელიც მე დამელაპარაკება და ამიხსნის და გამაგებინებს. და ის კარგად წერია ხო მათეს ახალის 1:12-ზე მოხშირო. სული მამისა თქვენსა ელაპარაკებს თქვენში. და თუ სული მამისა ელაპარაკებს ჩემში, მაშინ ბიბლია რა საჭიროა? ანუ ისიც ბიბლია რასაც მე ვილაპარაკებ, იმიტომ რომ ღვთის სული ელაპარაკობს. როგორც დავითი ამბობს ხო?
უფლის სულია ჩემს პირზე და უფლის სული მეტყოლებს ჩემი ბაგეებით. მეორე თავში არის მეორე მეფეთას. მაგასაც გავეცნობთ დავწერეს სტატია და ნახოთ. მე მეორე მეფეთას იქშია. ასე მეგობრებო ძალიან დაამახინჯეს ყველაფერი რა. მიკერძოება წავიდა როგორი სისასტიკით ქადაგება იწარმოიგინე. შენ ამასაც წავლი, შენ იმასაც წავლი. მოსმენს კულტურა რა. თავხედი ხარ. მე ამაზე მეტი იცი ეს პროფესორია, იცი ამდენი იცი ესა. ეი ცოდნა, ცოდნა. ბიჭო, რაცა უნდა ცოდნა კონდეს. ცოდნა ამ პარტაუნებს. სიყვარული კი აღარ შეიძლება თვითონ ამობინო მას. ერთსაც თვითონ ამობინო, მეორესაც თვითონ ამობინო. ჰე, რა კარგია რა. მოირგო როლი ქრისტიანის კაცმა და ილაპარაკო სულეც აწინააღმდეგო და თავი არიდო კითხების პასუხისგაცემას და მიბლოკო იქ YouTube-ზე კომენტარები, ეს არ არის ქრისტიანული დამოკიდებულება. ქრისტიანი მზად არის გასეს პასუხი ყველა კითხვას მამის სულის მეშვეობით, რომელიცაც იმ დროულად ამოტყვინებს სული, ხო? და იმ კითხვაზე პასუხსაც რაც ბიბლიაში წინააღმდეგობია, გაარჩეს, რომ რომელი ადამიანის მიერ დაწერილი, რომელი არის ღვთისგან დაწერილი. რომ ღვთისგან დაწერილი, როგორ უნდა გავიგოთ იონი ამბობს, ის სული ამოწმება, რომ ღვთისგან არის, რომელიც ჩვენშია სული წმინდის მიერ. იგი გაარჩევს შენ, ვინ არის შემაკისი და ვინ არის მატყუარი და ვინ არ არის მატყუარი. ეკლესიას და იობის წიგნები და ლევიათა წიგნები რაში მჭირდება მე რჯულიოსაც იესო ამბობს, რომ რჯულიო გადავალ და ჩემი სიტყვები არ გადავალ. თუ რჯული ღმერთის სიტყვები იყო, ხო აღარ გადავიდოდა რა? და მე მეორე როგორც გინდა ისე ლაპარაკობ რა. მე როგორც მინდა ისე არ ლაპარაკობ. ღმერთის სიტყვა არ გადადის, ხო? რატო ღმერთი იტყვის ის უნდა შეესწროდეს, ხო? აბა რჯული ღმერთის სიტყვა. აბა ლევიათა წიგნი რა? ქალის წიდონებაზე რა? ეს ღმერთმა როგორც ღმერთმა შექმნა ესეთი ქალი, სისხლდინარი ქალი და მე მეუბნება რომ ის არ შემოწმდები ხო და შენ უნდა დაიცო შენ შეგისეული ხარ. ამაზე აქვს საუბრები ატოსაც და მე ჩავთავ. ალაიუშტა მოუსმინოთ ისი ძალიან კარგ აქცენტებს აკეთებს სხვადასხვა ბიბლიური წინააღმდეგობებზე. ეს წინააღმდეგობებია მეგობრებო, მართლა წინააღმდეგობებია. არ შეიძლება ღვთისმსახურ წიგნი ეწერებოდეს და მე წინააღმდეგობები იყოს თანდათან. როგორ კაც უთელ გამომიცხავ ესე ღმერთი იძახის მე არ მომითხოვია შენ რიცხვებს შეწირო მე ესეთი მარხვა არ მისურვებიო მე არ მედა ვაცები და სისხლი როგორ მე ვაცები სისხლსაო და მე გამოდის ის ლევიათა წიგში რომ აი ღმერთი ავალებს ადამიანის კვლები უნდა მოკვდეს ყველა ვინც არ დაიცავს ამ წესს უნდა ჩაიქროს გაიყვანონ კვლევის ჩაქოლა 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 აი ახალათმას ჩაქოლა სიტყვა არსებობს არა ხო აბა ძულიათმის ღმერთი ვინა ახალი ახალი მომთი რაღაცა ჩაგულთა თანაში დაჩაგრულია ძალიან რაღაცა უი და ძველი ახალი მომთი უსასტიკია მიდი ჩაქოლე ჩაქოლე მოკალია შური იძიე როგორც ის მოექცა იგივე გაუკეთე თქვენს მას და ესე რაღაცულო სამართალი თვალითოლისაც იკრიკულია უი მიდი დაუკრიკული გამარტოს ესე რომ თვალითოლისაც ლიტოკი არ მოცდა კრიკულისაც რომ მეთქმეთი დაეხოცა და რა მე შიში ქონოდა ამ შიში მეშო ნახვეთი იყო ცოდა როდის იყო რომ ადამიანი დაეშინო და იმან ახვეთოს ცოდა პატარა ბავშვი უთხრის ტექსის ხელიარჩიყო მაინც იყოს. პრიდაზე ხელიარდა და დაგეზო მაინც გააკეთებს. და როგორ ფიქრობთ ხა შენ რძული იქნებოდა შემანკავებელი იმ ადამიანების მიმართ ვინც ცოდავდა? აი მოსეს ფიქალემა რო ჩამოვიტანა და ჯული ვანახამ კერთაყვანის მეხას ხბოსოსენ დავას. რამე შეცვალა? დიდი დაცნის მოსეს და მოსემ დაუხეთხა ეს ფილები და გაბრაზდა. და იმის მერე მოსე კიდე ავიდე თაზე. აგრძელებდა რუშობას, ცეცხლდაყვანის ცეცხლის გარშემო ცეკვას, ხბოს დაყვანის ცემას. ყოველგვარი უწმიდურება და ის დაისახა ისრაელმა. გამოუვიდა ხმელწყეში და ეგრევე ჩახოცა, ჩახოცინა მოსეს ის ხალხი. გამოდის რომ ის ცოდვას მატარებელი და სხვას გადადის და ხმელ ცივიცხეთ ის ადამიანს ხალხს. ციტოცხლის არ იმსახურებს. 1000 სტატუებით რო გაივსოს სახე. ისეთ ადამიანს ციტოცხლის არ იმსახურებს. რომ ყველა ის ვინც ღმერთის სიტყვას არიცებს პატრიოს ის ემსახურება ასე თქვა ეკონდებარება სიკვდილს მარტო იქ არ წერია რომ მამათ მომავალი აი მრუშით ჩაიქოვოს იქ წერია მამათ მომავალი ვინც კაცი კასთან წება ყველა მამათ მომავალი უნდა მოკლა მაში ფარასულებს ამას ვინმე არა მარტო აქცენტები მრუშკაზე და თვითონ მამათ მომავლები არიან სხვებს როგორ ქოლა ქალებს ათო ქოლა თვითონ არიან ჩასაკული ა მუსულმანებზე ჩამაქსაულა თოლი მარტო გასამრავლებელი მათ მიეჩნია და ერთმანეთ კიდე არის კაცები მულები. ფიქრობ რომ აქცენტი გააკეთა ღმერთმა ადამიანზე ათვლის წერტილი ცოდადაცემისა რომ აიღო ხოლო ადამიანამდე თუ არსებობდნენ ადამიანები მაშინ მიპასუხეთ კითხვაზე ეს ხალხი ცოდადაცემული იყო თუ არა? ის მის მიმოკითხოს ესე იგი
საინტერესო და კონტრარგუმენტია. მეც ასე მეც ვფიქრი ამაზე. ჩვენ ქრისტიანებმა ვიცით, რომ ადამის მიერ შემოვიდა სამყაროში ცოდვა, მაგრამ აქ საუბარია ადამამდე მცხოვრებ ხალხზე. რანაირად გადავიდა ცოდვა მათზე, თუ კი მათ ადამიანად არ შეუწოდავთ. გამოდის, რომ ყველაფერი სისულელია ადამიანის ცოდვაზე და სიკვდილზე საერთოდ კვლის დადგომაც. მე გიორგიცას და მე რა ამბით, თუ კი ვერავინ ვერ გპასუხოთ, ვერ ბიბლიამ გაქცევ პასუხი, თად უარეს უფრო ცუდად იქნებით. აი კი ბიბლია ყველაფერზე პასუხს ცემსო, როგორც ჩანს, პასუხები თავადაც არ გააჩნია იმაზე, რასაც ამბობს, იმას უარყოფს მე. ანარე და ყველაფერი თავსატეხია. შეცოდეს, მაგრამ ღმერთი ცნებით ადამზე გაკეთდა აქცენტი, თუ ადამამდე დაბადებული ადამიანისაც ლოგიკურია ღმერთმა თავისუფლება მიანიჭა. ეს იგი ღმათ შეცოდეს ცოდვის მორევში. და ღმერთი სკეგმა გადავიდა ადამის მოდგმიდან აღთქმის დადება და მონანიება. ანუ ადამიდან გადავიდა, ანუ ადამიდან გადავიდა ცოდო ყველა კაცში ოცერია. და რანაირად გადავიდა ადამიდან ყველა კაცში ცოდო, თუ კი ადამის გარდა სხვა ხალხი არ არსებობდა, სხვა კაცები არ არსებობდა. ესენი როგორ გადმოგდით? არ ადამში მოიაზრებოდა კაცობრიობა და ადამიანიც იმითო ქვია. და თუ ადამიანი ქვია, იქ არწერია რომ პირველად ადამი შექმნა. იწერია რომ დედაკაცა და მამაკაცა შექმნა ისე. და კაცები იყვნენ და კაცის კაცი ერქვა. რომ კაცისგან კი არ იყვაღებ როგორც ეხლა. დედაკაცა და მამაკაცა შექმნა ისინი. მრავლობიჭი და არა ადამ და ევა. ადამ და ევა საერთოდ არ ნახსენებ პირველ თავში. აა დაგოკრდები წეს. ესე არ არის მეგობრებო, რომ დაწვრილები წეს ნენენა ეტაპობრივად. ეტაპობრივად არაფერი არ იწერება მოვლენები მეგობრებო. მე ხუდა თავში იგივე ამეორებსო, ეგეც მოყავთ ხოლმე, ადამ და ევა, ეს და კაცი და მამაკაცი შექმნენ, ადამსაც კაცი უწოდა და ევასაც კაცი უწოდა. ორივე ადამი ყოფილა თურმე. ევასაც ადამი ერქვა თურმე და ადამსაც ადამი ერქვა თურმე. აი ესე წერია მე ხუდა თავში. საგიჟიტი რა. შენ საერთოდ წარმოიდგინე რა გაქვს, რა არის ეს ციგნი და ვისი სიტყვაო? 10-20 წელი კი ადამი 930 წელი მიწოდა 2-400 2920 წელი რომ მიკითხო, ყოველ დღე მაინც ვერ გაიგებდა, არ გეკნება პასუხები ყველაფერზე. შენ თუ ყველაფერზე გეკნება პასუხი, მაშინ ღმერთიც ამოგიცნე ბოლომდე. ეს ხო ღვთის სიტყვა. აი კიდე იგივე სამომელი. ღვთის სიტყვა. რა, ღვთის სიტყვა ტყუილები? და თუ ბიბლია ღვთის სიტყვა და ადამიანის გონება შეუმეცნებელია და ტვინში არ მოუვა საერთოდ ღმერთი რა არის? აბა ბიბლია ცოდო დაცემული და ტვინაღრძობი ადამიანის მიერ არ დაიწერ რა. და თუ ეს ტვინაღრძობია ცოდაცემული ადამიანი წერს იმას, რაც თავის ტვინში გაუვლება ღმერთმა, როგორ იქნება ის წმინდა, თუ კი თვითონ აქვს ცოდაცემული ბუნება? ეს არ არის გონებრივი ადამიანის გონებრივი გონებით დაწერილი წიგნი? როგორ ფიქრობთ თქვენ? აა ღვთის სულმაშ თაღმა და დაწერა. უი, უკაცრავად, სულ დამოუწდა. ერთადერთი ისტორიული ფაქტი რაც არსებობს, ეს არის რომ ღმერთი ლაპარაკობს წინასამეტყველთა მეშვეობით. და თუ წინასამეტყველება სანდოა, მაშინ არ შეეწინააღმდეგება და მოსეს თორა. აი მოსეს თორა მე მიმაჩნია, რომ დაწერილია ებრაელი რაბინების მიერ, გადაწერილი და დამახინჯებული და სხვადასხვა ებრაელები უარყოფენ წინასამეტყველებას და ფსალმებს. და ამბობენ, რომ ისინი წეწინააღმდეგება თორას და 100% მე თანახმობ რამაში. მართლა ვეთანხმები, რომ თორა ის თორა არ არის, რა თორაც წინანდელში უნდა იყოს. არის დამახინჯებული. აი ლევიათა წიგნი საერთოდ არ ჭირდება მეგობრებო. არ ჭირდება, აი მოსე მესე დაგვიწერა, ის რას მოსოყოს უყურე? ვინც უცხოელია თქვენ შორის მანასულს. ანუ ღმერთს არ დაუვალებია მეძავის ქვები ჩაქოლო. ეს მათ შექმნეს ეს თორა. ხვდებით მეგობრებო, ანუ ქრისტე ჯულის წესებით არ ხელმძღვანელობდა. ის პირველი მოწინააღმდეგე იყო ჯულის წესებითაც. და აბა როგორ ეთქვით მე არ მოვედი ჯულის გასაუქმამდე და არამედ აღსასრულებლად. როგორ განმარტავ აბა ამას? ესე იგი, 163 ქრისტე ყოლი. ჯულის აღსრულება არის რა? გიყვარდეს მოყვას შენ როგორც საკუთარი თავი და გიყვარდეს ღმერთი შენი ყოვლი და გული და შენი და ყოვლი, სული და შენი და ყოვლი და ძალითა და გონებით და შენი. ესე იგი, რა ნიშნავს ეს? თუ შენ ამ ორ რამეს დაიცავ, მაშინ შენ აღარ შეგიძლიათ ადამიანი და აღარ გამოიმეტე მას სასიკვდილო და აღარ ჯულს და აღარ გეყვარება, ანუ სიყვარულის ჯულს აღასრულებს. სიყვარულის ჯული უნდა აღსრულდეს. რასაც თავად ჯული ეწინააღმდეგება ლევიათა წიგნში, რომელსაც გეუბნება, რომ ადამიანის ყველა უნდა მოკვდეს. ეს ასე უნდა დაიზრდეს, ეს ასე უნდა მოხდეს. ამ შიში ცდილობს, რომ ცოტა გააქროს სამყაროში. და ჯული რო ვერ სულყოფ ადამიანის სიმდის, ამათ პავლეს დაწერა, პავლემას დაწერა ებრაელთა წერილში. ანუ ჯული შენ რომ მიგიტიტებს, რომ არინდომო, ესე იგი შენში ხედავს, რომ დომის პროცესი
გამკეთებელი ვარ ხარ და იმიტომ გეორი. იმიტომ ჯული არაფრის მომტანი არ იყო, სარგებლის მომტანი არ იყო. ჯულს არ შეეძლო შენი გადარჩენა. ჯული საერთოდ არ ჭირდება მოსეს, არც ქრისტიანებს. არც ერთი ძველი ათმის კაცი არ ყოფილა წმინდა. ისინი იყვნენ ყველანი კაცერკლები, რუშები, რა ვიცი, ყველაზე მაგარი გამოჩენა. რომელი იყო სასუფეველის ხრისტიანი? არა, აბსოლუტურად არა. ერთადერთი სასუფეველი მოვიდა და ქრისტე. რომელიც პოლუციას სამეთყოლი ნათლისმცემელი მიუთითებდა მასე, რომ ეს არის სულიწმინდა ნათლისმცემელი და არა მე, რომელიც წმით გნათლათ ხოლოდ. აწყვეთ ათლობა, რომ სულით ათლობა არის მაგაში საქმე, აი ჯვარში გეპარო. ანუ სულით ინათლება, ქრისტეს სულით ინათლება, ყველა ის ვინც იმეცნებს ქრისტეს და ქრისტე მეტყველებს უკვე ამ ადამიანის მეშვეობით. აი ეს თუ ვირწმუნეთ, რომ ღმერთი ლაპარაკობს ჩვენი ბაგეები და ის სული გვალაპარაკებს, მაშინ ჩვენ უკვე აღარ გვჭირდება ბიბლია. აღარ გვჭირდება ჩვენ დაწერილი. იმიტომ ის რაც დაიწერა აღსრულდა. ვის მე იესო ქრისტეს მე. როგორც იერემია ამბობს, ხო? აღარ დაუწყებინე ერთმანეთს სწავლა, შეიძლება ღმერთიო. ყველას თუ შეცნობილი ვიქნები. სულსა და გულზე დავაწერო ჩემს ნებას. ჩემი ჯულსო, გულში ჩაუდებთ. ამოუღებ ქვის გულს და ასე ვთქვათ, მობიერ გულს ჩაუდებ, რბილ გულს ჩაუდებ. აი ესე წერს ღმერთი და მე ხო მჭირდება რაღაცა რაღაც ვიღაცების გადაკეთებული რაღაცების კითხვაც. თუ ვიღაცა თუნი მიბურღოს, ეს გააკეთე, ის გააკეთე, აფაშენეს ეგესმის იმაგე და 24 საათი მეკითხოს ლექციები. ბიბლიაზე. ბიბლია არ არის აუდიტორიის ლექციების ასატარებელი რაღაცა წიგნი. არ შეიძლება ეს აიღო და ბიბლიები ლექციები, ბიბლიები ლექცია, ლექციები ბიბლია, ლექციები ბიბლია. ბიბლია და ლექცია. ბიჭო, ეს არ არის კიდევ ერთხელ მეუბნებ რაღაცა ეტაპობრივი რაღაცა წიგნი, რომ ასწავლო კოლეჯში, ან რაღაცა დაწესებულებაში. ეს სასწავლო წიგნი არ არის. ეს წიგნი მიუთითებს ახლა დაბადებაზე, როცა დაიბადები, შენ უკვე აღარ გჭირდება, შენ უკვე შენ თვითონ ხდები ცოცხალი წერილი. ცოცხალი ბიბლია და ცოცხალი წინწერილი ხდები შენ იესო ქრისტეს მეშვეობით. შენ აღარ გჭირდება ვიღაცის რაღაც გადაკეთებული თორა, რაღაცა სამუნები, ვიღაცის რაღაცა ისინი. უბრალოდ ეს წიგნები დაწერილი იყო იმაზე, რაც უნდა მომხდარიყო, თუნდაც ესაა 53 თავი, თუნდაც სამუნების 24-25 სამუნი. მეათე თავის მე-15-ე მოხრი სამუნების. არა დაუტევო სული შემიჯოხეს, არც ასწეთმის შენზე გასახდენი. ვიზია ესეზე, იესოზე 98 სამუნი. დავითის ნაშიერ დაждდება სამარადისო ტახტზე, საუკუნო მეფე. ვიზია საუბარი დავითის თავმოაზე, ესე იგი იესო ქრისტეზე. არა ეს ყველაფერი მიმდინარეობდა იყო იესონზე. და იესოს მერე უკვე მე აღარ მჭირდება. ის ბათილია ჩემთვის. ანუ ჯული მე აღარ მჭირდება. მე ჯულის ქოშკი აღარაო, მე იესო ქრისტეს მადლის ქოშკი. თუ მე ღმერთი მასწავლის, ის არც უნდა ვილაპარაკო და ღმერთი დამოწევს რა არის გაყალბებული იმის თქვენ საფუძველშიც და რა არის ღვთისმსურია თქვენი წინა წელიც. თვითონ იესო მეტყვის მე, რომ აი ლევან უყურე მე რაც მიუთითე, რასაც მიუთითე მოსესა და ჯულზე, აი თუ მე ესენი გაუყალბებია. თვითონ იერემიაც ამბობს, რომ ცუ კალამსო წიგნობარდა ცუ კალამს, სიცუეთ უქცევიათო უფლის ჯულიო. გამოდის რომ დაშდა ვიღაცა ებრაელი და აწერე ლევიანთა წიგნი, რიცხვი, მეორე ჯული. მეორე ჯული კიდე შეიძლება ხო, იმიტომ რომ ბევრი ისეთი სიტყვებია, რომელთაც თვითონ იესოს სარგებლობდა. მაგრამ აი ეს დანარჩენი წიგნი, მოსეს ხუთი წიგნი ძალიან საეჭვო მეგობრებო, რომ არ იყოს გადაკეთებული. იმიტომ რომ თორა, ასე ვთქვათ, თორა ნიშნავს სწავლება სინათლის ჯულის შესახებ. თორა მოსეს ხუთ წიგნს რომ ეძახიან ებრაელები, შანსი არ არის რომ ის რაბინთა სკოლაში იმათ ხელში არ გამულიყო და არ გადაკეთებულიყო. ეხლა ის წესები რაც ლევიანთა წიგნშია ჩამოთვლილი, ეს სრულებით არ ემთხვევა იესოს სწავლებას. საერთოდ არ ემთხვევა. აი იესო პირდაპირ მოწინააღმდეგე იყო ამ პოლებს. ეს ჯულის საქმეები თუ ვერც ერთი ხორცელი ვერ გამართება ღვთისმინაში, მესამე თავის მეოცე მოხრი. რომელთა ეპისტოლეს. აი პირდაპირ პავლეც ამას ამბობს. ჯულიანო ეს ლევიანთა წიგნი მე არ მჭირდება. ეს არ არის ღმერთის სიტყვა. ღმერთის სიტყვა არ გადადის. ეს ადამიანებმა დაწერეს. აი ეს მოკან, ის ჩაქოლი. ეს გაუბედო, ეს დღეს მუსულმანებმა სერიოზულია. ალახმა უთხრა მუჰამედს ჩაქოლით, ყველა ის ურწმუნო ვინც არ ირწმუნებს ალახსა და მის ერთადერთ მოციქულს მუჰამედს. და დავიდა თავები დააჭერი. აი წარმოიდგინე რა, ეს ხო სიძულვილის რელიგია. ეს ყვა შეიძლება ღმერთს ეთქვას, ზედაქმაში. აბა დაფიქრდი.
შეიძლება ღმერთმა ისეთი რაღაცა თქვას, რაც მე საკუთარ თავზე წინააღმდეგება და მე თქვას, ვარ მე ადამიანებია თქვენთვის ხოლმე შემოწირული. მე არ მსურს გაყრა. ეს გაყრის ციგნიც როგორ ისაა ეს საძაგლობა ნახე. სათქვა ღმერთმა რომ გაყრა მომწონს მე, არა. ნახე გაყრა დაუშავო ქოპირამს. აი როგორ არიგებს რა. გაყრა დაუშავო და მე რეკი წერია რომ არა მე ძულს გაყრა მალაქიოსიან სამეთყვილის ციგნის მეორე თავში. მეათე მუხში. მე მოწმე ვიყავ შენს შედა შენს მე სულ შორის რომ უღალაკე მას. და არავინ გააკეთებს ამას, ვისაც სულისა და მარი შეჩენი, რადგან ძულს გაყრა ამბობს უფალი. მალაკიას პირიდა. მე გავიხედა და ჯურში წერია რომ იცი რა მე გამოგაცეთ გააყრეს ციგნი. მოსე მოგცად გააყრეს ციგნი. და იესოს მიუდიდეს, ხო არა მე კი არა მოსე მოგცად, იმიტომ რომ ერთმანეთში მდომი, სახში მდომი ცოლები არ დაგეყოცათ, არასასურველი ცოლები. ეხ ხდებით მეგობრებო, არ არის წინააღმდეგობა? ღმერთს არ სურს კაცო მრავალცოლიანობა. გეუბნები პირდაპირ ესე კიდევ აი მრავალცოლიანობა უყურა ესე კი არავინ არ ანგელოზი. მაინც ხო სხვისი ცოლები გვინდა, მაინც აი ფიქრებში დავაგულებთ ახლა ის. ხო მასე მიყვე, მაშინ ახლა კოლელი ახლა, მაგრამ ვიღაცის მოკლა გინდა და რამ კოლელი გამოდი ხა? თუ არ მოხდა აქტი და არ განახორციელე დანაშაული იქამდე შენ ცოლებს არ ითვლები. ანუ თუ შენ სინდის არ შეეხო ის და შენ სინდისის მიერ არ იქნება ხილებული შენ თავში, იქამდე შენ არ ითვლები დამნაშავედ. როგორ კაცო მე რატომ უნდა ვიქნო თავი დამნაშავე, როდესაც მე არ გამიფიქრები, ანუ ჩემგან კი არ იყო ეს, არამედ ვიღაცის მიერ შემოვიდა გარედან, ვინმე გაიშიშრებული სხეულით გაიარა და კაცო ინსტინქტებით რაღაცა გავიფიქრე, ეს ჩემი ბრალი გერმის. რატომ იყოს ეს ჩემი ბრალი ბუნები პროცესი, ხო ხალი როდესაც გამომწვევად იქცევა, შენ კაცი ხარ და გინდება, ხო? და ეს არანაირი დანაშაული არ არის. დანაშაული არის იმის მხრიდან, ვინც ამას აღშიშულებს იმისი მიზეზით, რომ შენში გამოიწვიოს აღზნება. გაგაღიზიანოს. არა, ვარ ხომ ამაში მართალი? ბავშ რომელსაც რამდენჯერმე აძლევ გაფრთხილებას და ბოლოს წელს შემოგვივა და უკიდურეს მომდე მიგყვას მაგის აქციებით, მაგრამ თითქოს ეს შედარებაც დარია. აი, რატომ 64 ედემის ბაღი, მაგრამ მანამდე ჩავთავოთ ადამიანის მომთმობელი ხალხს არ გქონდა ცოდვის შემეცნების უნარი გათავისებული. მაშინ გამოიწვია 64 ედემის გარდა სხვაგანაც არსებობდა. და თუ ეს ასე არა, რასაც შეიძლება აქედა გამომდინარე, მას ცოდვა ზეაპირება, რატომ მაშინ ვერ მოხდა ცოდვა ზეაპირება, მაშინ რატომ არ მოხდა? პაული ამაზე ასაუბრობს, რომ ცოდვა გადავიდა, შემოვიდა სამყაროში და კაცის მეშვეობით. და ის სიკვდილი გადავიდა ყველა კაცს, შეგრძნაც ყველამ ცოდა. ანუ ყველამ ცოდა. ხედავ? ის ადამიანებიც კი, ვინც ადამიანამდე იყო, იმათაც შეცოდეს. ღმერთი. ადამიანის დაცემის შემდეგ ეს სიკვდილი უკვე გადავიდა ყველა კაცს, იმათაც შეცოდეს. მიზეზსაც ახლა რადგან იმათაც ცოდეს. ანუ ადამიანს გამოიყუპება ყველა, მაგრამ არ წერია რომ ადამიანში გამრავდა ყველა. აი ადამიანში გამრავლებას ბიბლია არ ამბობს, რომ ადამიანის მეშვეობით გამრავდა კაცობრიობა. ამაზე არაფერი არ წერია. არც წერია რომ ადამიანს და ევას აბელისა და შეთის გარდა შულები ყავდნენ კაცობრიობა. აბელის და კაინის გარდა გოგოები ყავდნენ, ეგ არ წერია. შეთიმდე. და ჩვენ ვიცით რომ სანამ შეთი გაჩდებოდა, მანამდე გადაიხოთ როდის კომანეში კაი. იმიტომ ძმა მოკლე. ზმანო მოკვდა, მე უკვე ახალი კაცი ჭირდებოდა, კაცო შვილის garaში დაჩინეს ადამიანებო და ადგენდა გააჩინეს ხო შეთი. და თუ ეყოლებოდა გოგოები და ისინი რაღაც დაჩინებოდა შეთის გაჩინება, რაღაც უიტყოდა ღმერთი რომ შეთი დავარქვა, ანუ ნუგეში კაცობრიობის. შეთი ხო ნუგეში ნიშნავს, ანუ აი იმედის მომცემი. რო კაცობრიობა არ გაწყდება, ხო? აი როგორ რაღაცა იცი? ადამიანის მოდგმა არ გადაშენდება. როგორ კაცო კაენი ხო არსებობს? აა კაენი გამოიწხა. და კაენს ცოლი მოყავს ის ქვეყანაში. როგორი პარადოქსებია ხედავ ეს. შეთი ვინ იყო? შეთი იყო ის რომ მომის მოწმე ადამიანებს შეთის გარდა სხვა შვილი არ ყოლიათ. ერთადერთი შვილი რომელიც ყავდა აბელი და კაენი, აბელი მოუკვდა და კაენი გადაიხვეწა. არ ყავდათ იმათ ფაქტურა შვილი და სასწაულებაში ჩავარდნენ ადამიანები და შეთი რომ გაუშტათ შვებაი ხინა სანამ ნუგეში მიეცათ შეთი. სხვა შვილი რო ყოლოდა, ხო აღარ იტყოდა შეთიზე და ხო აღარ დასათანადებდა ადამიანს. რა და შეთის გაჩენის შემდეგ კიდე გააჩინეს. ანუ აქ არ აღგულისხმობა კაენი, რომ კაენი ამათან ერთად ცხოვრობდა. კაენი შეთის გაჩენამდე მოტყდა იქიდან. ხო გასაგებად გვწნია რა.
ანუ ადამიანის გამოიღუპება ყველა, მაგრამ არ წერია რომ ადამიანში გამოტაყოლა როგორც იესო ერთი კაცი, რომელიც არ შობილ ადამიანის მოდგმიდან, მაგრამ მისი ხსნა შეეხო იმათაც, ვინც იესოს არ იცნობდა. ასევე ადამიანის დაცემა შეეხო იმათაც, ვინც ადამი არ უნახავს. ერთი კაცისგან კაცობრიობის წარმოშობა ეს არის ჭეშმარიტება. რადგანაც ბიბლია გარკვეულ მიუთითებს რომ სამყაროში მანამდე არსებობდნენ ხალხი, სანამ ადამიანს შექმნიდა და ისინი მრავლდებოდნენ. ხოლო ადამი ეს არის პიროვნება, რომელმაც ცოდვა და სიკვდილი მოუტანა მთელ კაცობრიობას. როგორც ქრისტე მოუტანა ხსნა, ასევე სიკვდილი ამ ერთმა კაცმა, ადამმა, და ეს ცოდვა ავტომატურად გადავიდა ყველა კაცში, არა გამრავლების საშუალებით, არამედ ღმერთთან კავშირის შეწყვეტით. ნახე, უყურე, გამრავლება არ არის დანაშაული. ცოდვაში შეშვალე და ჩემავდა, ჩაფსახავ, დავითი რომ უყურე, გამრავლება კი არ არის დანაშაული, მაგრამ გამრავლება ხთვი კურთხეულია. აქ არის დანაშაული ღმერთთან კავშირის გაწყვეტით. თუ ყველა მსოფლიო როგორც შესაძაც ყველა დაისერე წარმოს პერიოდში იმის გამო რომ არ დაუჯერეს ნოეს, თუმცა იქ იყვნენ ბავშვები რომელსაც გააზრებული არ ქონდა წარმოს საშიშები, მაგრამ ნუ თუ სამართლო აღმოჩნდა რომ ისინი სამოხოცა, როგორც უნდა ისე იქცეოდა ისე ეთამაშებს ხალხს. მე არ შემიცოდოს ამდამივით, მაგრამ სიკვდილი შემეხო, ხო? მიუხედავად იმისა რომ იესო მივიღე ხსნად, მაინც უნდა მოუკვდე. და ასევე სიკვდილი შეხო იესოსაც, რომელსაც ცოდვა არ უქმნა და ჩვენ ვიცით რომ მის სიკვდილი ცოდვის ნიშანია სხეულზე. და თუ ცოდვა არ ქონდა იესოს სიკვდილი რატომ შეეხო? და თუ ვიტყვით რომ ეს ეხებოდა მარიამის განაღებულ ცოდვაცემულ სხეულს, მაშინ და ვიცოდით რომ ქრისტე ადამიანის წესისგან აყოფილა ხორცილად ჩასახული. და რა საჭირო იყო ცოდვა გადასულიყო იესოს სხეულზე? იესოს ქონდა მოკლავის სხეული, მაგრამ არ იყო ცოდვილი. არა და სასიკვდილო ცოდვის ნიშანია. არა და სიკვდილი ცოდვის ნიშანია. ცოტა იყოს გაუგებარი არის. თუ ცოდვა არ ჩამიდენია, რატომ აქ ცოდვილის სხეული, ცოდვის სხეული პატარები და რატომ ვიჭებ იმის გამო, რაც მე არ ჩამიდენია? ამიტომ მოხდა გაუგებრობა, ხო? ამიტომ დაიხსნა ჯოჯოხეთი. აი ესეთი გაგება, თუ ესე იგი მოკვდა ის, ვინც არ უნდა მოკვდალიყო. რატომ მოკვდა ის, ვისაც სიკვდილი არ ეხებოდა? ღმერთი მოკვდა ვიარ, რატომ მოკვდა? ღმერთი მოკვდა? არა, კაცი მოკვდა. კაცი იესო ქრისტე მოკვდა და ღმერთის სულით გაცოცხლდა და ჩავიდა ჯოხეთში. ანუ ღმერთი არ არის სიკვდილი. ღმერთი სიკვდილი არ არის, ღმერთი სიცოცხლეა. ამას ქრისტე რომ ვინც მოკვდება ქრისტეს წმენაში, ის სიცოცხლეს ამარაჯავს. ვისაც წამჭი, წამჭემი რომ მოკვდეს სიცოცხლე. ანუ სიკვდილი არ არის დასასრული. ბიბლიაში გვეუბნება რომ სიკვდილი არ არის დასასრული, იმიტომ რომ გრძელდება სიცოცხლე ქრისტეში მარადისობაში. მამის სულის მეშვეობით. აი ამაზე მეტი რა გინდა ხა, რა გინდა ჩვენ ბიბლია. პიტოპი წერია, ხო, რომ სული, რომლის სულითაც ღმერთი ქმნის ქმნილებებს, შეუძლებელია ამ ქმნილებამ ამ შემოქმედს უთხრას შენ ვინ გაგაჩინე. შეიძლება ეხა ჩვენ თიხას უთხრათ, რომ რატო, აი როგორ რაღაცა იცი, თიხამ გითხრას ჩვენ რატომ გამაჩინე ეს, ან შენ ვინ გაგაჩინე. ან ჩვენ შეგვქმნით თიხა და თიხა ალაპარაკდა და გეუბნება რომ შენ ვინ გაგაჩინე. ა თიხა ხო არ გეტყვის მაგას რომ შენ ვინ გაგაჩინე? იმიტომ რომ მე ვარ შემოქმედი, მე ვქმნი. და ის ვერ მეტყვის მე რომ შენ ვინ გაგაჩინე, იმიტომ მე ვარ მისი შემოქმედი. და თუ მეტყვი შენ ვინ გაგაჩინე, ესე იგი მას აქვს თავისი ასე ვთქვათ ფუნქციები, რომელიც თავის თავს ასამართლებს ამ მეტაგეუბნებას, რომ იცი რა? ჩემი შემოქმედი შენ არ ახ. მე ჩემი თავი მე თვითონ შექმნი. და თუ შენ ჩემს შექმნი, შენ ვინ გაშექმნი? ანუ წინააღმდეგობაში მოდის გამიგე? თუ ღმერთი უსამართლო არის, მაშინ შენ რატო აპროტესტებ მის უსამართლობას, თუ კი შენ არ ხარ მის განშექმნილი და ასე ვთქვათ აღებული? რატო აპროტესტებ? თიხა არ გასცემს თავის მეკუთვნეს შებრუნებით პასუხს, რატომ გამაჩინებით? და თუ შენ თიხა არ ხარ? და თუ შენ თიხა ხარ, მას რატო იღებ? ესე გამიტანკიცებ რომ შენი წუთა ყველაფერს და არა ის, ასეთ შენზე ახოცილებს ღმერთი. შენი თუ ირიჩევ, რა არის კარგი შენთვის და რა არის ცუდი შენთვის. ანუ შენ თიხა ხი აღარ ხარ, შენ ხარ ქმნილება, მოაზროვნე და ღვთის მსგავსი არსება, რომლის მეშვეობითაც ღმერთი განდიდდა შენში. აზროვნების მეშვეობით. საქმეც მაგაში რომ ცოდვა არ არსებობდა მანამ, სანამ ადამიანმა არ შემოიტანა ის სამყაროში. ასე რომ ცოდვამ წარმოშვა სიკვდილი, მიუხედავად იმისა რომ ადამი
სამოთხეში იყო, მას ამან მაინც ვერ მოუშველა. და შენ საიდანაც ისე რომ ადამიანის გარდა სხვა ადამიანები იყვნენ ცოდვილი და მათ გამო გადავიდა. არამედ ანუ შენ მათ შემოქმნეს ადანაშაულობ რომ ისინი ცოდვილებად შექმნა? ანუ რომ ამბობენ რომ ადამიანის გარდა თუ სხვა არსებობენ ისინი ცოდვილები იყვნენ. ისინი ცოდვილებად შექმნა, ცოდვილებად არ შეუქმნა, ისინი არ იყვნენ ცოდვილები. უფალი არ ქმნის მოკვდავ არსებს, ხო? ანუ ისინი უკვდავები იყვნენ. აბა რატომ მოკვდა იესო თუ კი მას არ ჩაუდენია ცოდვა? რომ კითხოთ კაცმა ყველა ადამიანი ადამიანს ღმერთი ქმნის, ხო და მოკვდავად შექმნა პირველი ადამიანები, როგორც ჩემეუნები, რომ იმათ ცოდვა როგორ შეეხოთ? ცოდვილები დაბადაო? ცოდვილად ღმერთი არავის აპადებს, ის შექმნა უხრწნელად და უკვდავად. ეს ადამიანი ხოლმე მოკვდაობა შემოვიდა ერთ კაცს მეშობით. ადამიანის მეშობით და რომ გადავიდა ეს სიკვდილი კაცობრიობას, იმიტომ რომ ყველა მცოდა, ანუ ყველა კაცმა ცოდა. და ეს შეცოდება რა იყო? მთელი აი ცხოვრება ხო არ შეცოდეს? მთელი კაცობრიობა იხცნება ბუნებად, სამყარო, ცხოველებს, რა დაშოვს ცხოველი. ესე იგი, ის ადამიანის ურჩობა შეეხო მთელ სამყაროს და ყველა გაახდა უკვე შემცოდი. ეს კარგად მოგხსნა, წაგულის მიზეზიც ეს იყო, ხო? წაუხდათ ზნეო. ისეთ რაღაცებს აკეთებენ, რაც არ მოსწონდა ღმერთს და არ დაუოლებია ადამიანს ღმერთს ადამიანს ამისთვის არ შეუქმნია. აბა როგორ გამოჩნდა ნუ ესეთი ერთადერთი ადამიანი, რომ მათ შეინარჩუნა სიკაცრულე და ღვთისმსახურება? აა თურმე ესე იგი ღმერთს ადამიანები უცოდვერე შეუქმნია. აა მიუხედავად იმისა, რომ ნოე იყო მოკვდავი და ცოდვა ცემულის ხეულის მატარებელი, აი ნოე მართლა შეინარჩუნა ის პირვანდელი გომარეობა, რომელიც ჰქონდა პირველ ადამიანებს უკვდავებად, რომელიც იყვნენ შენარჩუნებული ჰქონდა ის მის სულში. ამას ქვია ხალწულება. ახლა მეგობრებო, ჩავთვით ჩვენ. აქ ისეთი საინტერესო აღარაფერი აღარ არის. მეძავების ხვები ჩაქოლაზე რაღაც საუბარი და იმუში არ იმუში, მე არც მიმუში არც არაფერი. ზედ კიდე რა პარადოქსია, იცი? თუ მრუშობის გამოქვეითი ქოლებოთ ადამიანი და ქრისტე ამბობს რომ ვინც შეხედან დომით მან უკვე იმუშა, გამოდის რომ ყველანი ქვები ჩასაქოლი ყოფილი. არა შაკო, ყველა ხალხმა არ ჭამა. არა, არა, წერული ხილი. აქ ხილზე არ არის საუბარი, საერთოდ ხილი არ ყოფილა. ხის ნაყოფში გულისხმობა ცხოვრებისეული შემეცნება, ანუ მან გადაუხვია ღვთისგზას, ანუ ეურჩა რომ გეუბნება არ ჭამო, არ მიქარო, არ შეჭამო და მან მაინც დაუჯერა არაღმერთს, არამედ გვეს, იმიტომ რომ მოკვდები. როგორ შეიძლება ხა ხილის ჭამამ, რაღაცა ფაფის ჭამამ, რაღაცა ხილის ჭამამ სიკვდილი შემოიტანოს, ხო გამორიცხულია ეს აქ არის გულისხმობა ხილის ჭამაზე. აქ იგულისხმება ცხოვრებისეულ შემეცნებაზე, რომ ადამიანი აირჩიეს ხვაგზა ცხოვრების. მიუხედავად იმისა, რომ მოსიცოცხლის ხეთს არ დაგვაუწყეს ადამიანის ბახში, ხო? და აი ამ ედემის ბაღში რაღაცა მოხდა ისეთი, რამაც დააზიანა მთელი კაცობრიობა დედამიწაზე და ამოდროულად ცხოველთა სამყაროც და მცენარეებიც და ცხოველებიც. ამ გაუფერულდა დედამიწა, რაც გახდა საწინდარი წამების და დაიშალა მთელი კონტინენტი. როგორც ერთი კონტინენტია, თრიანად კონტინენტებს შორის ერთი იყო მიწა და წყალი წაიყო, წყალი წაიყო, ანუ დახლე ჩამწავნო, დახლე ჩაის მიწები და დაიყო კონტინენტებად. საჭმელი არის, არა, საჭმელი არის. იქ წერია რომ ჭამესო, შეჭამესო და დაინახესო შიშვლები იყოს, მაგრამ აქ ჭამაში არ ეგულისხმება რაღაცა. ეხლა როგორ შეიძლება ناقოფი ხის იყოს შემეცნებისა, სიკეთისა და ბოროტისა? როგორ შეიძლება ეხლა მე ვაშლის ჭამით ან რაღაცის ხუმას ჭამით მე სიკეთე და ბოროტება გავიმო? ანუ სიცოცხლის ხე, სიცოცხლის ხის ناقოფი რა იყო? გოგრა იყო თუ რევი იყო? რა თქმა უნდა, ეგ რაღაცა დებილობაა რა, ამაზე ჩვენ არ უნდა ჩაუმოვიდეთ. იქ რა თქმა უნდა ჭამეს ხილიო თუ რაც წერია, ჭამეს, მაგრამ შევიდა ცოდვა. იქ ემოდროულად არ მოხდა. ცოდვა შევიდა, სიცხვის გზა შევიდა. და ეს ცოდვა მე მთელი კაცობრიობაზე გავწვა. რაღაც ისეთი მოხდა, რომ მთელი კაცობრიობა დაზიანდა. დებით, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ ადამიანები თავში გიცოდავს, ჩვენ მაინც განვიცდით სიკვდილს, ხო? იმიტომ კი არა რომ ადამიანის თესლისანი ვარ. არა, რაღაცა ისეთი მოხდა რომ ადამიანის გარდა მთელი კაცობრიობა დასნეულდა. და ესენი ამას აიგივებენ რომ
ადამის თესლში გამრავდა კაცობრიობა. და მივიდივართ ინცესტამდე, რაც აი გამორიცხული არის რა, ღმერთი ეს რაღაცას არ დაუშვებს. რატო იქ ბიბლიაში წერია აბრაამს საკუთარი დაყავდა ცოლად, ესეც არ მიმაჩნია სწორად და ის არც ის არ მიმაჩნია მას სწორად, რომ ლოტის თავის ქალიშვილთან სექსი ქონდა. ეს გამორიცხულია მართალი ღვთისმიერი ჰანიფის ადამიანის მიერ მსგავსი რაღაცა გამორიცხულია გადაც. მაშინ ის ღვთისმსახური არ იქნება რა. არ შეიძლება ღვთისმსახური იყოს და მრავალი ცოლი ყავს. არ შეიძლება ღვთისმსახური გერქვას და ჯუში ჩაწერილი სიტყვებს არ ინდომო, არ იყოლე ბევრი ცოლი, ამას არ გვდე. ღმერთ სიტყვას არ უსმენდე და შენ მაინც გერქვას ღვთისმსახური. ეს გამორიცხულია. აღარ ხარ შენ ღვთისმსახური. ღმერთი ამაზე პასუხს მოგთხოვს. როგორც მოსთხოვა დავითს, როგორც მოსთხოვა სოლომონს. დავითის მამაშენის გამო შეგინარჩუნებო, ანუ შენი სიბერიდოს არ დაყოფ ისრაელის სამეფოს. აი რომ გარდაიცვლები, მე დაყოფო და მართლაც დაიშალა ეს ორ ნაწილად ისრაელის სამეფო. მამაშენის გამო ვითგითმენო. თორე ძალიან არ ეპიტრამ და გულზარი ხატავდა და სოლომონის ღმერთს. თორე სოლომონმა რაც გაუკეთა ღმერთს, არც ერთმა მართალმა ადამიანმა ეს არ გაუკეთა. კერცახურება გააკეთა მეგობრებო, სოლომონის ტაძრის გარშემო აშერას ტაძრები და ბაალის ტაძრები და ქურუმები და რაღაცები დააყენა. მღვდლები დაუყენა და ახალი საკურთხევლები გააშენა. და რას ეკეთებენ დღემდე რელიგიური ლიდერები, პროტესტანტები, მართლმადიდებლები, კათოლიკები იგივე ის. ანუ ერთადერთი სახლი იყო იერუსალიმის ტაძარი, სადაც მთელი კაცობრიობა ჩადიოდა სალოცავად ღმერთის სახელის განსაცდელად. და დღეს ყველგან ტაძრები ააშენეს. ყველგან ფულს აკეთებდნენ. და როგორ კაცო ჯურში წერია, რომ ერთადერთი სალოცავა სახლად ეს იერუსალიმის ტაძარი იწოდება. მამამ ჩემი სახლიო იესონს და შენ მიშენებ რაღაცა ტაძარს და მეორები აი სოლომონმა ხო აშენ ეს თავხედები ესე სოლომონმა ხო აშენა ბიჭო სოლომონმა აშენა რა ამე ღმერთი სოლომონის ტაძარში ყიდროს როგორ სასამიშენებ თუ ესე სპირიტამს აი როგორი და როგორი გაუკუმართება გქხე და ტვინში ესე იგი ტაძარს მიშენებ და იერემი ამბობს რომ ცუვა ეს ტაძარი ვინც გეუბნება თუ ფის ტაძარი აქვს პიტები წერია ჯუში რა კიდევ ხო მეორები იერუსალიმის ტაძარი არის мама ჩემი სახლი სახლს აუწოდე წოდეს მას ერთადერთ სამლოცველო სახლად არის იერუსალიმის ტაძარი რომის მაკეტი რო შეხედოთ თუ სხვა ფუნქცია აქვს თუ სხვა ფუნქცია აქვს და ერთი პარადოქს კიდე რა არის იცი რომ თუ ჯული არ მოუციან სხვა შეცვლის ხმეც თუ ამოსციან სამყარო და უჯერებ მაშინ რა საჭირო იყო ამ ტაძარში სისხლიან სხვა შეცვლის ანუ ეს დილემა შეიძლება ხედავ ხალხი გამოყარეს ფულს აკეთებდნენ კაცს ჭამდნენ კაცს ვალდნენ ცხოველებზე ფულს აკეთებდნენ ვაჭრო კამამდნენ და ღდეს ღმერთს მართლა არ დაუვალებია სისხლის შეცვლა. აი, არ შეიძლება ღმერთი გავალებდეს სისხლიდან სხვებს შეცვლა და მე გემოვნებოდი რომ მე შენთვის ეს არ დამივალებია. ნუ თუ მე ვაცები სისხლსაც ვა. ამილ გურს მომება, აი სამონების წერია, ხო? სისხლი ვასთან იარავს ვა. თავს ხუჭავსაც ხედავს აღაყოდა და ცვლობ. განამეკითხოვეთ რომ სხვებლები შემომიტანოთ, სხვებთვის არ არის შემოსული გურს შემოსული დამდარებული ღმერთთან არ შეურაცხოს. მაშინ შეიძლება საკუთხოვოსა შენსაზე და ზვარაკ. აი, სულიერ მსხვერპლ შეცვლას ისაუბრა და ფიზიკურ და კლასს. ესე იგი შეურიეს, ხედავ ეს მოსეს ჯული შეპარულია. ღვთები და ღვთების თამამინდროინდელი ქურმების მიერ. ფაქტურად ეგეც ეზოთერიკა, აი, მაგია. შეიძლება რომ ძოხის სიცხლე და ხარის სიცხლე მე რამე ქცოდა გამაცმინდოს, აი ღმერთი ესეთი დაეცა გონებრივად რომ ცხოვლის სიცხლე ითხოს შენგან. როგორც ვინდოს წარმოიდგენია და პავლემაც გული იმიტომ ამბობს რომ რჯული საჭმე სასმეთ დადგენილიო ხო აი არის იქ მეათე თავში ვერ სულყოფ ადამიანის სიდის ამიტომ საჭიროებდა გამომსყიდვას და ერთხელ განწმენდი წარმოდგენს აღარ იქნებოდა და რა არის ცოდვა ანუ ქრისტე გეუბნება რომ შენ ცოდვი აღარ ხარ შენ აღარ ჭირდება მომანანიება შენ განწმენდილი ხარ მე შენ გაგამართლე შენ ყველაფერი გაკ იმისათვის რომ აღარ ჩაიდინო ცოდვა შენ შეეული კვდარია ცოდვისათვის იმიტომ მე გამოგხსენ ესენი ასაკეთები ნახე არა ჩვენ მსხვერპლ წირავთ ცოდვათა მისეტავებლად ვეზიარებით აღსარებას ვაბარებთ სისხლიან მსხვერპლ შეცვლას აკეთებენ ისე ისე როგორც ძველი ათონის ქრისტიანები ამ გადმოიტანეს და როგორც ძველი მოგდლებმა შეურიეს ეს ლევიანის რჯული და რაღაცა მსხვერპლ შეცვლების ასევე მოგდლებმა შეურიეს ქრისტეს კლავენ თურმე იმ მსხვერპლის მაგვირად არც ერთ არც მეორე კიდე ღმერთს არ დაუვალებია როგორც წინასაც ამეთქოლოდან ჩანს და აი მეგობრები ხომ მე ჩავთავ ნატოს საუბრებს ის გაზეთადროთ და ბარგოს ყველაფერს. სად არის ნატო აბანახო თქ. საცახვედი ნატო. მე მოუსმინოთ, კაი
კარგ რამეებს ამბობს ეს კაკოც. ხა პირველი რანუ რა ისიც მაქვს მე ზოგადად ამ თემასთან დაკავშირებით არჩევაც მაქვს ის არის რომ იცი რა მე ადრეც მაქვს შემთხვევით ნათქვამი რომ უკვე ძალიან რო უღმავდები ხო აი რაღაცას ადამიანი და უღმავდები შეიძლება საერთოდ იმ დასკვნამდე მიხვიდე რომ ის რაღაცა არის ყალბი ანუ არის ყალბი, არის ტყუილი,